დილა მშვიდობისა ყველას 20 ივლისია დღეს ყველას მოგესალმებით წარმატებულ ბედნიერ საქმიან დღეს უსურვებ საქმიანი დილის მაყურებლებს ჩვენს ოჯახებს მე გიორგი ისაკაძე ვარ ტრადიციულად წარმოგიდგენ BMG-ს გადაცემებს საქმიანი დილის ეთერით Pirveli-ზე და პეპას ტრადიციული შესავლის შემდეგ 20 ივლისის საქმიან დილას სურს სრულიად არატრადიციული მულტფილმით გავაგრძელოთ კვირის ბოლოა და მივცეთ თავს უფლება რომ ცოტა და შედარებით გამიტვირთოთ და როცა ესეთი კარგი ამბავია მოკლედ 3 წლის კატომ ძილის წინ ზღაპარი მოიფიქრა რომლის თავარი გმირის მისი მეგობარი ნიტა იყო ზღაპარი მას შემდეგ შეიქმნა რაც კატოს მამამ ცოტნე რუსიშვილმა მისი მონაყოლი ჩუმად ჩაიწერა და პატარა გოგოს იდეაზე ანიმაციური ფილმი შექმნა მოკლედ კატოს ძილის წინ ვუყვები ხოლმე ზღაპრებს სახელდახელოდ შეგწულს ხო და ერთხელაც ვუთხარი სულ რომ მეგიყვები ახლა შენ მომიყევი თქო წერს ცოტნე Facebook-ზე და აი შედეგიც მინდა ერთად ნახოთ ეს ზღაპარი ესეც 3 წლის კატოს ზღაპარი მეგობარ ნიტაზე, რომელსაც ის თავად ახლოვანებს, სასიამოვნო მოსასმენია მეგობარი გველეს ამბავი თან კატოსგან. მომით ასე კარგი განწყობით ხვდებით პარასკევს საქმიან დილას, არც ისე მსუბუქად გავაგრძელებთ იმ 2-58 გვერდიანი სამთავრობო პროგრამის შესწავლა დაგჭირდა გუშინ კიდევ ერთხელ გადავიკითხეთ და დილიდან სამთავრობო გეგმას გავშლით სტუმრებთან ერთად სხვადასხვა ბლოკში, თუმცა ჩვენი ზღაპრის ბოლოც კეთილია. 20 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ სიმონ ჯანაშია, გიორგი ხიშტოვანი, ეფრემ ურუმაშვილი. გადაცემის ბოლოს გვერდდება ელენე კვანჭელაშვილი, ინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს ზაალ ჩხეიძეს უთმობენ. დილა საქმიანია Pirveli-ზე. აქვე მივაყოლებ ბარემ თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა. ერთი 2017 წლის დეკემბრი დათარიღებული, მეორე კი ისევ თავისუფლება, სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა, ოღონდ 2018 წლის ივლისის და მამუკა ბაღდაძის ფაქსიმილეთი სტუმრებთან ერთად ჩვენი კორესპონდენტების მიმოხილვაშიც მოხდება. თათია ჯაპიჩაძე, ნინი ლოგურაშვილი, ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთებიან საქმიანი დილის მსვლელობისას, ეთერის ბოლოს კი გვერდება ელენე კვანჭელაშვილი და მასთან ერთად შევაჯამებ ჩვენი სტუმრების და რესპონდენტების რეკომენდაციებს თუ შენიშვნებს. ერთგვარად შესავალსაც ვაკეთებ ხა ანალიტიკის დღევანდელი ეთერისა, რომელიც ტრადიციულად გამორჩეულია ექსკლუზივებით და საინტერესო ამბებით. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს Pirveli-ზე. რაში ხარჯავენ მაჟორიტარი დეპუტატების ბიუროები მათთვის გამოყოფილ 4 მილიონ ლარზე მეც და იზომება თუ არა შედეგების ეფექტიანობა. ელენე გოგბერაშვილი მოგვიყვება.
რამდენად სწრაფად და წარმატებულად ახორციელებს მაიაც ქიტიშვილი თავის გუნდთან ერთად მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და შესრულდა თუ არა 6 თვის ბიუჯეტის გეგმა. Ჩამოჩენა გვაქვს. თელარა გელანდიამ შეაგროვა თქვენთვის რიცხვები იმ ფონზე, როცა ყოფილი ინფრასტრუქტურის მინისტრი ამ კვირაში პროკურატურაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ხოდა ვიდრე დღის წესრიგზე გადავალთ, უკვე შესრულებული სამუშაოების შედეგებში რამდენიმე ამბავი გვაქვს. საქართველოში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი იზრდება. 2018 წლის პირველ 6 თვეში ქვეყანამ ტურიზმიდან მილიარდ 360 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. ეროვნული ბანკის მონაცემებით ყველაზე მეტი შემოსავალი ივნისის თვეზე მოდიოდა და ის 325 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 22%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიმდინარე წლის ივნისში 2017 წლის ივნისთან შედარებით საქართველოში შემოსული ტურისტების რაოდენობა 21%-ით არის გაზრდილი. 2018 წლის ივნისში 399,999 ტურისტი შემოვიდა. ან 11 კაცით მეტი შემოსულიყო, ან გადაგეთვალათ წესიერად დაუცვლილებო. კაი. ხოლო 2017 წლის ივნისში 331,429. კიდევ უფრო უკეთესი შედეგებისთვის და დასაფასებელი ამბავია ეს. ტურიზმის ადმინისტრაციამ ახალი კამპანია დაიწყო სახელით Emotions are Georgia. 7 მილიონი ვიზიტორის მიერ სოციალურ ქსელში გაბნეული ეს ემოციები ერთად შეგროვდა და პირველად ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ციფრული გზამკვლევი შეინთლა. საქართველოს ციფრული გზამკვლევი შეიქმნა. Emotions are Georgia ასე ქვია ახალ კამპანიას, რომელიც საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის დაკვეთით მომზადდა. კამპანია ვებს, ვიდეო რგოლს, ბეჯლურს, ანუ წიგნსა და გარე რეკლამას ერთიანად მოიცავს და ამ ვიდეო რგოლს ახლა სწორედ პარალელურად გაჩვენებს სრულად. ვებ-გვერდზე ტურისტებს შესაძლებლობა ექნებათ დააგენერირონ მათ ინტერესებზე მორგებული პერსონალიზირებული ქვეყნის გზამკვლევი ვიდეო რგოლს, რაც შეეხება ის ორი ნაწილისგან შედგება. პირველ ნაწილში შერჩეული პოსტების მეშვეობით მოგზაურობ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. ვიდეოს ახმოვანებენ თავად პოსტის ავტორები, მეორე ნაწილში კი დამატებულია გრაფიკული ელემენტი, რომელიც აღწერს პოსტების შეგროვებისა და ანალიზის მეთოდს და მოუწოდებს მაყურებელს თავისი გზამკვლევის დანერგვისკენ, დაგენერირებისკენ. კამპანია სრულად აგებულია ტურისტების შთაბეჭდილებებზე და ემოციებზე საქართველოში მოგზაურობისას. მოდი ვნახოთ და დავტყვეთ ამ ვიდეოით. Here, even rivers are falling in love. Each corner of every street has its own secret. I had high expectations, and they were exceeded. All beautiful songs come to an end. More than 7 million tourists shared their emotions about our country on social media. Using artificial intelligence, we've collected this valuable data into the first ever digital guidebook of the country. სოფლიოში ყველაზე პოპულარულ ტურისტულ მიმართულებების ქვეყანასთან, საფრანგეთთან, რომელსაც 2016 წელს 82 მილიონ 600,000 ვიზიტორი სტუმრობდა, კონკურენციას ჯერ ვერ ვახერხებ. ვერც ტურიზმში და ვერც ფეხბურთში. ფინალში ამ კრიტერიუმით ვერც საქართველოსთან ბევრი მახასიათებლით მსგავსი ხორვატები ხდებიან, თუმცა სამიზნე მათაც კარგი აქვთ. ამავე საფრანგეთის მსოფლიო თასის ფინალში დამარცხება ვერ შეძლეს და მსოფლიო ჩემპიონები ვერ გახდნენ, მაგრამ საჩემპიონო ვიდეო მომზადდა ხორვატიის ფეხბურთის ნაკრების მონაწილეობით, რომლებიც რეკლამას საკუთარ ქვეყანას უკეთებენ, დიდად კომენტირებისგან თავს არ შეგაწყენ და არც გახმოვანებით გსურდა ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, დაზარალება. იდეაში რთული არც არის, მაგრამ თარგმანს შესაბამისი ტიტრებით და წარწერებით ნახავთ, რომელსაც თქვენთვის სპეციალურად BMG მოამზადა.
You have to learn the game in the... You have to see this video. When you come to Croatia, you have to visit the city where I have found my love, Dubrovnik. And you have to visit my Slavonia. You have to visit our national parks. You have to taste our food. And see a concert in this place. You have to learn the game in the local playground like we did. And hit the basket on his court in our city, Šibenik. And visit one of the sunniest coastlines in Europe. You have to enjoy coffee on any of our squares. And see the most beautiful Croatian building. You have to listen to the biggest Croatian musician, the sea organ in Zadar. And see the great cannon fire off in my city, Zagreb. You will never walk alone on these hiking trails. You have to party all night. Relax all day. Skate like this. Climb like that. Swim here. Cycle there. Sail everywhere. When you want to lift your spirits sky high, you have to come to Croatia. ყველაფერი მშვენივრად გამოждით და ფაქტია რომ ხორვატები მაღალი კლასის ფეხბურთთან ერთად ახერხებენ ამ ყველაფერს ტურიზმის მხარდაჭერასაც და აგერ ბატონო სახანძროში მუშაობასაც თან ისე რომ პროფესიული რეკორდები დაამყარონ და ეროვნულ ნაკრებს უწყვეტად უგულშემატკივრონ კიდეს და აგერ ფაქტიც. კიდევ ერთი ვიდეო ნახოთ. ფინალი. გაგანია ნახევარფინალის დროს, როცა პენალტების სერია მიმდინარეობდა და მთელი პირადი შემადგენლობა მეხანძრეებისა ელოდებოდნენ ბოლო პენალტს, რომლითაც ხორვატები ფინალში აღმოჩნდნენ. შემოვიდა ზარი, სასტრაფო სიგნალი და 40 წამში ჩაცმული ამუნიცია სახანძრო სამაშველო ოპერაციისთვის არის ფანტასტიკური შედეგი. ვერაფერს გეტყვით, მიტოვებული ნახევარფინალის ბოლო პენალი სასტრაფო გამოძახების გამო თავდადებული მაშველი ხორვატები და თავდადებული ფეხბურთელები, რომლებიც ერთ-ერთი უმაღლესი ტიტულით დაბრუნდნენ თავიანთ არაჩვეულებრივ სამშობლოში, სადაც ფეხბურთელებს გრანდიოზული საჩემპიონო დახვედრა მოუწევს. ნაწილმა მეხანძრეებისა და მაშველებისა მაინც მოასწრეს ფინალში გასვლის აღნიშვნა იმ ბოლო პენალტიდან და აი სწორედ ის დარჩენილები ახლა იკრიბებიან ტელევიზორთან, რომელიც სახელდახელოდ იყო გამონტაჟებული სამაშველო სამსახურში და ერთად აღნიშნავენ კიდეც გამარჯვებას. ღმერთო, ეს ხმად გბილი გამაგონე ჩემს მამულში. მოდი ფეხბურთის ამბებს ცოტა ფინანსებიც მივამატოთ. საფეხბურთო კლუბ იუვენტუსმა მხოლოდ ერთი დღე-ღამის განმავლობაში, თემურ,
ერთი დღეღამის 60 მილიონი დოლარის ღირებულების კრისტიანო რონალდოს მაისურები გაყიდა. ეს სოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ფეხბურთელისთვის განხორციელებული ტრანსფერის საფასურის თითქმის ნახევარია. თუმცა აი ბიზნეს ინსაიდერის ინფორმაციით ახლა იმას კი ნოიტყვით იუვენტუსმა ფული ამოაგდო. კლუბი გაყიდული მაისურებიდან 10-15%-ს მიიღებს და ანჩენს კი მისი წარმოებელი. ამ შემთხვევაში ადიდასი იღებს. შესაბამისად იუვენტუს ათქაც 6-9 მილიონი შეხვდება. კრისტიანო რონალდოს მხოლოდ ამით არ მოუტანია სარგებელი იუვენტუსისთვის მისი ტრანსფერის ოფიციალურად დადასტურების შემდეგ კლუბის აქციები 40%-ით არის გაზრდილი და სოციალურ ქსელში მისი გამოწერების რაოდენობამ ერთ დღეში 1.5 მილიონით მოემატა. ნეტა რომელი ქვეყნის ხარჯზე. სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი სამეფო კლუბ მადრიდის რეალ მადრიდიდან იტალიურ იუვენტუსში 129 მილიონ 300.000 დოლარად გადავიდა. განსაკუთრებულად უნდა გაფიქრებთ ეს თანხა, ის არ ხსნის განსაკუთრებულ რეკორდებს, თუმცა სრულ კომფორტშია რონალდო განსაკუთრებით თავის სარეკლამო კონტრაქტებთან დაკავშირებით, რომელიც Adidas-თან, Nike-თან და ძალიან სხვა ბრენდებთან არის საოცარი თანხები, ამაზე უკვე შემდეგ კვირაში კიდევ ერთხელ გაგიახლებთ ინფორმაციას. სხვათა შორის რეკორდებს ამყარებს კატალონიური საფეხბურთო კლუბიც, მინდა გითხრათ, რომელმაც 2017-18 წლების სეზონზე რეკორდული 914 მილიონი ევროს შემოსავალის მიღებაზე გააკეთა განაცხადი, 882 მილიონი ხარჯი იყო, საოპერაციო მოგებამ 32 მილიონი euро შეადგინა, წმინდა მოგება კი 13 მილიონი ევროა. ბარსელონას დირექტორთა საბჭომ 1 წლის ბალანსი ცხადია დადებითად შეაფასა და ძალაში დატოვა. კლუბის განვითარების სტრატეგიული გეგმა 2020 არ ქვია 2021 წლისთვის შემოსავლის $1 მილიარდამდე გაზრდის შესახებ და 2016-17 წლებში ბარსელონას შემოსავალი დაახლოებით 708 მილიონ ევროს შეადგენდა. ამასობაში კი საქსტატმა ექსპორტ-იმპორტის 6 თვის განახლებული მონაცემები გამოაქვეყნა, გაიზარდა ექსპორტიც, მზარდია იმპორტიც, სამწუხაროდ ჩვენი საგადამხდელო ბალანსის უარყოფითიც, ევროკავშირში თითქმის 2-ჯერ მეტი პროდუქცია გაგვაქვს ვიდრე რუსეთში, დეტალურად რიცხვებს უკვე ანა ლაპიაშვილი ბიზნეს სიახლეებში გაშლის. ჰაიდელბერგი რუსთავის ქარხნის ღუმელის გათიშვას და დედოფლის წყაროს კირქვის საბადოზე მოპოვების შეწყვეტას გეგმავს. საქართველოს ცემენტის ასოციაცია დემპინგის თემებზე სჩივის ძირითადად ირანიდან. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის ინფორმაციით, პირდაპირ მარკეტინგის წესების დარღვევის გამო 2018 წელს 8 კომპანია დაჯარიმდა. ეს ანა ლაპიაშვილია, ქალბატონებო და ბატონებო, სწორედ მის ხელთ არის ტრადიციულად ბიზნესის და ეკონომიკის ამბების გამოცხადების პრივილეგია და ექსკლუზივი. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. ვუყურებდი და ვხარავდი, როგორ ტყბებოდი საკუთარი დაგეგმილი პროლოგით. მე მგონი ეფექტური გამოვიდა. ვიდეოების არაჩვეულებრივი პალიტრით, რომელიც ძალიან კარგ შესაძლებლობას იძლევა და დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ძალიან საინტერესო აღმოჩენები შეიძლება გაკეთებულიყო ამ ვიდეოებით. მათთვისაც, ვინც საქართველოში აპირებს მშობლების გატარებას და მათთვისაც, ვისაც ჯერ გადაწყვეტილი არ აქვს ქვეყნის ფარგლებს გარეთ მის მიღმა, სად დაისვენოს მიმდინარე ზაფხულში. აი ხორვატია დამერწმუნეთ, რომ არაჩვეულებრივი არჩევანი არის. აი ბიზნეს სიახლეებს რაც შეეხება, ამაზე სულ რამდენიმე წამში ვისაუბრეთ და არაერთი მნიშვნელოვანი საინტერესო და ამ ვიდეოებისგან განსხვავებით მეტად რთული თემები გვაქვს დაგეგმილი ბიზნესის სიახლეების ამ ნაწილში. ზრდის ტემპის მიუხედავად საქართველოდან ექსპორტი განსაკუთრებულ ნახტომს ჯერ ვერ აფიქსირებს. 6 თვეში საექსპორტო ბაზრებზე $1.594 მილიონ ღირებულების ექსპორტია განხორციელებული. წლიური ზრდა 28.5%-ია. საქსტატის ინფორმაციით 2018 წლის იანვარ-ივნისში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებს და კონცენტრანტებს უკავია $242 მილიონ $200,000 მოცულობით და ის მთელი ექსპორტის 15.2%.
20%-ია. ფეროშინადნობების ექსპორტი არის 186 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის და შესაბამისად მთლიან ექსპორტში მან 11.7% დაიკავა. მესამე ადგილს მსუბუქი ავტომანქანების ჯგუფი იკავებს, ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 163.5 მილიონი დოლარი შეადგინა და ის მთელი ექსპორტის 10.3%-ია. ზრდადია იმპორტით. საქსტატის ცნობით 2018 წლის 6 თვეში ქვეყანა 4 მილიარდ 390 მილიონი დოლარის პროდუქცია შეიძინა და ცოტა კიდევ უფრო მეტი. წლიურად ეს ზრდა იყო 22.9%. უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი კი 2018 წლის იანვარ-ივნისის პერიოდში არის ნავთობი, ნავთობპროდუქტებით, რომლის იმპორტიც 402 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს და ის მთელი იმპორტის 9.2%-ს იკავებს. მეორე ადგილზე მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი როგორც აღნიშნა და უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, მან ჯამში 272 მილიონ 900.000 დოლარი დაიკავა და ეს მთლიანი იმპორტის 6.2%-ია. მესამე ადგილზე სპილენძის მადნები და კონცენტრანტებია. ამ სასაქონლო ჯგუფში მთლიანი თანხა არის 181.2 მილიონი ამერიკული დოლარი. საქართველოსთან ექსპორტი მზარდია, თუმცა ზრდის ტემპი დასეთ სივრცეში არის 2.3 ჯერ მეტი ვიდრე ევროკავშირში. საქსტატის ცნობით 6 თვეში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან შეადგინა, როგორც გითხარით, მილიარდ 654 მილიონი ამერიკული დოლარი, რაც წინა წლის მაჩვენებელზე არის 25.2%-ით მეტი. ექსპორტი კი 21.5%-ით გაიზარდა. თუმცა ფულად გამოსახულებაში მაინც მცირეა, სულ ჯამში არის 367 მილიონ 800.000, იმპორტი 26.3%-ით მომატებულ მაჩვენებლებს გვაძლევს და მილიარდ 267 მილიონ დოლარს აღწევს ჯამი. საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილმა შეადგინა 27.5%, მათ შორის ექსპორტში 23.1% და იმპორტში 29.1%. ევროკავშირის ქვეყნებზე მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 22.5%. აი, რაც შეეხება დასეთ სივრცეს, ამ ქვეყნებთან საგარეო სავაჭრო ბრუნვამ იანვარ-ივნისის შუალედში შეადგინა 2 მილიარდ 37 მილიონი ამერიკული დოლარი, აქედან ექსპორტი იყო 720 მილიონ 100.000 დოლარის და იმპორტი მილიარდ 317 მილიონი დოლარის. საგარეო სავაჭრო ბრუნვაში დასეთ ქვეყნების წილი არის 34% და იმპორტის წილი 30%. სამაგიეროდ ევროკავშირში თითქმის ორჯერ მეტი პროდუქცია გაგვაქვს ვიდრე მაგალითად რუსეთში. ჩინეთი უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორების ტოპ 3-ში კი დაბრუნდა და 6 თვის მონაცემებით სავაჭრო ბრუნვამ ჩინეთთან 510 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს მთლიანი სავაჭრო ბრუნვის 8.5%-ია. მაისის მონაცემებით ჩინეთი იყო მეოთხე პოზიციაზე, აქ ექსპორტი შემცირებულია, წლიური კლება გვაქვს 27 მილიონ 600.000, თუმცა იმპორტია მკვეთრად თითქმის 45%-ით გაზრდილი და 423 მილიონ 550.000 დოლარს შეადგენს. ექსპორტის კლება ძირითადად სპილენძის მადნების და კონცენტრანტების კლებით არის გამოწვეული. 6 თვეში ჩინეთში 67 მილიონ 960.000 ეს პროდუქტი გავიდა, ნაცვლად წინა წელს არსებული 95 მილიონ 890.000 დოლარისა. შემცირებულია ღვინის ექსპორტიც, აქ 10.15 მილიონიდან ჩამოვედით 8.79 მილიონამდე. ჰაიდელბერგ ცემენტი რუსთავის ქარხნის ზღუმელის გათიშვას და დედოფლის წყაროს კირქვის საბადოზე მოპოვების შეწყვეტას გეგმავს. განცხადება საქართველოს ცემენტთა ასოციაცია ავრცელებს, მიზეზად კი ირანიდან დემპინგური ფასით პროდუქციის შემოტანას ასახელებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ მაისში განხორციელებულმა ცემენტის იმპორტმა საქართველოს ბაზრის დაახლოებით 2-3% შეადგინა, ივნისში კი ის 11%-მდე გაიზარდა. ეს მაჩვენებელი უფრო მაღალიც იქნებოდა ირანული ცემენტის ყველა პარტიას შესაბამისი უტყუარი წარმოშობის სერტიფიკატი რომ ქონოდა აღნიშნავენ ასოციაციაში. ჩატო სვანიძე ღვინის წარმოებას 4ჯერ გაზრდის. კომპანიის დამფუძნებელი გიორგი სვანიძე ამბობს, რომ ამ ნაბიჯისაკენ ღვინოზე გაზრდილმა მოთხოვნა მუბიძგა. კომპანია წელიწადში 20-25.000 ბოთლი ნატურალური ღვინის წარმოებას ახერხებს. კერძოდ 5 დასახელების პროდუქცია შედის მასში. ეს არის საფერავი, მუκუზანი, რქაწითელი, რომელიც ევროპული და კახური მეთოდით მზადდება და მწვანე ქისი, რაც კომპანიის ახალი პროდუქტია. ღვინო პრემიუმ სეგმენტზეა გათვლილი და მისი გასაყიდი ფასი 24-დან 100 ლარამდე მერყეობს. პროდუქციის
70% კი ადგილობრივ ბაზარზე მოდის. დანარჩენი ექსპორტზე იყიდება. სვანიძის განმარტებით საწარმოში ამჟამად 10 ცალი 2 ტონიანი ქვევრია, სადაც ღვინოს ამზადებენ, წელს კი უკვე 40 ცალ 2 ტონიან ქვევრს ამატებენ, რაც კომპანიის წარმატებას 4-ჯერ გაზრდის და წელიწადში 80,000 ბოთლს ჩამოასხამენ. სოფელ ვაზისუბანში შეპესე ვაზისუბნის მამული ყურძნის გადამამუშავებელ საწარმოს ააშენებს, რისთვისაც სულ მცირე 2,500,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდება. საწარმო ყურძნს როგორც საკუთარი ბენახებიდან, ასე ადგილობრივი მოსახლეობისაგან ჩაბარებითაც გადაამუშავებს. ახალი საწარმოს ასაშენებლად კი კომპანიამ ვაზისუბანში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 15,729 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი ელექტრონულ აუქციონზე საინვესტიციო პირობებით 84,000 ლარად იყიდა. პირდაპირ მარკეტინგის წესების დარღვევის გამო 2018 წელს 8 კომპანია დაჯარიმდა. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის ინფორმაციით, ამ რაოდენობაში 2017 წლის მიმართვების ნაწილით შედის, რომელთა განხილვაც ამ წელს დასრულდა. ოფიციალური ინფორმაციით, SMS რეკლამის უკანონოდ გაგზავნის ფაქტზე და პირდაპირ მარკეტინგის წესების დარღვევის სხვა ფაქტებზე წელს ინსპექტორის აპარატს 26-ჯერ მიმართეს. აქედან 3 კომპანია დაჯარიმდა, 3 კომპანიას კი სამართალ დარღვევის ხანდაზმულობის გამო ვერ დაეკისრა პასუხისმგებლობა. ერთი კომპანია გაფრთხილების მიცემით დაკმაყოფილდა, 9 განცხადება კი განხილვის პროცესში ჯერ კიდევ არის. პირდაპირ მარკეტინგის წესების დარღვევის გამო პირველ შემთხვევაში კომპანიას 3,000 ლარით ჯარიმა ეკისრება, ხოლო 1 წლის განმავლობაში განმეორების შემთხვევაში 10,000 ლარიანი სანქციაა გათვალისწინებული. ისევ რეიტინგები და თანაც საქართველოს ცდებით. გლობალური ინოვაციური ინდექსი ყოველწლიურად ქვეყანდება და იმ ქვეყნებს აერთიანებს, რომელთაც ეკონომიკური მაჩვენებლები უფრო ბოლო წლებში განსაკუთრებით გაუმჯობესდათ. არც 2018 წელია გამონაკლისი ყველაზე ინოვაციური ეკონომიკის მქონე ქვეყნების რეიტინგი ანუკა ჯოხაძემ შეკრიბა. ყველაზე ინოვაციური ეკონომიკა უახლესი კვლევის მიხედვით შვეიცარიას აქვს. შვეიცარია უკვე 7 წელია ამ რეიტინგის ლიდერია. ქვეყანაში საბანკო სექტორი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ს შეადგენს. ქვეყნის ეკონომიკა მჭიდროდ არის დაკავშირებული სხვა, განსაკუთრებით კი ევროკავშირის ქვეყნებთან. შვეიცარიის საქონლის ბრუნვის 80-დან 85%-მდე ევროკავშირზე მოდის. მეორე ადგილს ნიდერლანდები იკავებს. ნიდერლანდების ეკონომიკური ზრდა 3,2%-ია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 53,600 ამერიკული დოლარი. რაც შეეხება საბიუჯეტო ბალანს, ის 0,4%-ია. ნიდერლანდების ეკონომიკა 800 მილიარდ ამერიკულ დოლარს აჭარბებს და მსოფლიოს მასშტაბით მე-12 ადგილზეა. ნიდერლანდებს შვედეთი მოსდევს, რომელიც არანაკლებ საინტერესო ეკონომიკური მაჩვენებლებით გამოირჩევა. შვედეთში მხოლოდ 10 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, თუმცა 50 გლობალურ კომპანიას ფლობს, რომელთა შორისაა Oriflame, Volvo, Ericsson, H&M და ასე შემდეგ. შვედეთში ინფრასტრუქტურა განვითარების მაღალ დონეზეა, უფრო მეტიც ის მუდმივად განახლების პროცესშია. ქვეყანა ტექნოლოგიურ წინსვლას დიდ ყურადღებას უთმობს, რაც ეკონომიკურ წინსვლაზე საბოლოოდ დადებითად აისახება. მესამე ადგილს დიდი ბრიტანეთი იკავებს, სადაც ეროვნული კანონმდებლობა კორპორატიული და საგადასახადო დაგეგმარების მოსახერხებელ ინსტრუმენტებს უზრუნველყოფს, რაც ბრიტანეთში ბიზნესის ეფექტიანობას გადასახადების თვალსაზრისით ხელს უწყობს. რეიტინგის ხუთეულს სინგაპური ასრულებს, რომელიც საბაზრო ეკონომიკითა და დაბალი გადასახადებით ერთ-ერთი მაღალ განვითარებული ქვეყანაა, სადაც მნიშვნელოვან როლს ტრანსნაციონალური კორპორაციები თამაშობენ. ეკონომიკა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ექსპორტზე, განსაკუთრებით საყოფაცხოვრებო ელექტროტექნიკის დარგში, საინფორმაციო ტექნოლოგიებსა და ფარმაცევტიკაში. ამასთან სინგაპური ცნობილია როგორც რეგიონში უმსხვილესი სავაჭრო ქვეყანა. საქართველოს რეიტინგში კი 53 ადგილზეა, რითაც ისაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებს უსწრებს, როგორიცაა ყაზახეთი, უკრაინა, აზერბაიჯანი, ყირგიზეთი და სომხეთი. რუბრიკის ტიტრის და ტიხრის მიხედვით მიხვდებოდით, რომ სავალუტო მიმოხილვის დროა. უშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი ლარის წყვილი 2.45-ზეა.
გაუფასურებულია ევრო 2 ლარი და 84 თეთრი ღირს, გაუფასურდა თურქული ლირაც, კვლავ 50 ჩამოვიდა. ფუნტ სტერლინგის ღირებულება 3 ლარი და 18 თეთრია. საქართველოს მესამე კვარტალში მილიარდ 191 მილიონი დოლარის საგარეო ვალი უნდა გადაიხადოს. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული საგარეო ვალის გადახდის გრაფიკით და ეს გრაფიკი ჩვენ გვაქვს 31 მარტის მდგომარეობით დაუყოვნებლივ გადასახდელი თანხა შეადგენს 896 მილიონ 200.000 დოლარს და მათ შორის ძირი თანხა აქედან არის 773 მილიონი, პროცენტები 122 მილიონი. აღსანიშნავია, რომ დაუყოვნებლივ სტატუსშია ბანკებში არსებული 562 მილიონის დეპოზიტების და სხვა ვალდებულებების. გრაფიკის მიხედვით ქვეყანამ კიდევ მილიარდი მეოთხე კვარტალში უნდა დაფაროს და საგარეო ვალის უმეტესი ნაწილი სწორედ კერძო სექტორის ვალია. საქართველოს მთლიანმა საგარეო ვალმა 2018 წლის 31 მარტის მდგომარეობით 17.5 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს ლარში არის 42 მილიარდ 200 მილიონი. რაც ბოლო 4 კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის 111.5%-ია. სამთავრობო სექტორის ვალია 5 მილიარდ 400 მილიონი დოლარი, ანუ საუბარია სადღაც 13 მილიარდ ლარზე, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის 34.5%-ია. დანარჩენი სახელმწიფო კომპანიების, კერძო ბიზნესის, ბანკების და თავად ეროვნული ბანკის, ანუ ეროვნული ბანკის ვალდებულებებია, აქ 297 მილიონ დოლარზეა საუბარი, ჯამში 718 მილიონ ლარზე, რაც GDP-ს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 1.9%-ია. ესეც საგარეო ვალთან დაკავშირებით. ეხლა კი ამინდის პროგნოზი, რომელსაც ანაგაგაცნობთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე, დაღლობით ჩვენი პარტნიორების ხელშეწყობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო დღეს გვატყობინებს, რომ თითქმის ყველა ქალაქში, რომელსაც მე დაგისახელებ, მცირე წვიმაა მოსალოდნელი. საერთოდ ამ მიტკი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც და უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა. ელჭექის ფონზე დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერიც. სოხუმში 28 გრადუსი იქნება, რა თქმა უნდა, ხანმოკლე წვიმის ფონზე და ყველა ქალაქში ჩათვალეთ, რომ ხანმოკლე წვიმა არის ნავარაუდები. ბათუმში 28 გრადუსი, ქობულეთში ასევე 28 გრადუსი იქნება, ფოთში 29, ქუთაისში დღის განმავლობაში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ზუგდიდში. ოზურგეთში 30 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, აონში 27, გორში 33 გრადუსი იქნება, ცხინვალში 32, მარნეულში 36, რუსთავში 35 და ახალციხეში 30 გრადუსი. ბორჯომში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 24, ახალქალაქში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 24 გრადუსია ნავარაუდები, სტეფანწმიდაში მხოლოდ 23 გრადუსი იქნება და თელავს რაც შეეხება აქ 33 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი. თბილისშიც დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები, დედაქალაქში იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარის და დრო გამოშვებით შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც. დღის განმავლობაში მაქსიმუმ 35 გრადუსამდე გათბება ჰაერი. მადლობა ანა. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დავიწყებთ რეკლამის შემდეგ საკმაოდ საინტერესო საქმიან დილას, რომლის ანონსიც პრინციპში ნახეთ, თუმცა წინგელით ძალიან საინტერესო ინტერვიუ სიმონ ჯანაშიასთან, მას ტრადიციულად BMG-ს მთავარი განმანათლებელი თათია ჩაფიჩაძე წარუძღვება, თუმცა სიკოს გარდა არის ძალიან საინტერესო კიდევ ბევრი სპიკერი და კიდევ ერთხელ ვნახოთ ამიტომ ანონსი. 20 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ სიმონ ჯანაშია, გიორგი ხიშტოვანი, ეფრემ ურუმაშვილი. გადაცემის ბოლოს გვერდდება ელენე კვანჭელაშვილი, ინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე წიგნის დროს ზაალ ჩხეიძეს უთმობენ. დილა საქმიანია TV პირველზე.
რა შეიცვალა კვირიკაშვილისა და ბახტაძის მიერ სხვადასხვა პერიოდულობით წარმოდგენილ სამთავრობო პროგრამაში. სწორედ ამ თემით ვაგრძელებთ საქმიან დილას და ვაგრძელებთ საუბარს თათია ჩაფიჩაძესთან ერთად პირველ რიგში, რომელიც ახლა გვერდება პირდაპირ ეთერში. მან განათლების თემაზე უნდა შემოგთავაზოს მიმოხილვა. თათია, დილა მშვიდობის, რა იყო შენთვის ახალი მთავრობის ახალ პროგრამაში? დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ამ კითხვაზე ყველაზე მოკლე პასუხი არაფერი, თუმცა ჩემი პასუხის დასამტკიცებლად უმჯობესია თქვენთან ერთად პუნქტობრივად მივყვეთ ძველ და ახალ პროგრამას. კვირიკაშვილის სამთავრობო პროგრამაში განათლების საკითხებს 8 გვერდი ეთმობოდა, ბახტაძის მიერ დადებულ პროგრამაში კი მოცულობად 13 გვერდამდეა გაზრდილი, რაც სამინისტროების შერწყმის ერთგვარი გამოძახილიცაა. დავწყოთ ადრეული და სკოლამდელი განათლებით. ორივე პროგრამაში ვკითხულობთ, რომ ადრეული და სკოლამდელი განათლების თანაბრად მაღალი ხარისხის უზრუნველსაყოფად ყველა საჯარო და კერძო ადრეულ და სკოლამდელ დაწესებულებებში ხარისხის ერთიანი სახელმწიფო სტანდარტი ამოქმედება, რომელიც კვებისა და ჰიგიენის სტანდარტებს უსაფრთხო და არაძალადობრივ გარემოს გულისხმობს. ასევე გაგრძელდება სკოლამდელი განათლების დაწესებულებებზე ხელმისაწვდომობაც, როგორც დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობისთვისაც ცნობილია UNICEF-ის კვლევის შედეგები, რომლის მიხედვითაც ქვეყნის მასშტაბით 14,000-ზე მეტი ბავშვია ისეთი, რომელსაც საბავშვო ბაღებზე წვდომა არ აქვს. გადავიდეთ ზოგად განათლებაზე. ორივე შემთხვევაში წერია, რომ ზოგადი განათლების მაღალი ხარისხი პრიორიტეტული იქნება. ხარისხის ამაღლების მიზნით კი გაგრძელდება ახალი თანამედროვე მოთხოვნების შესაბამისი სასწავლო გეგმების პროგრამების შექმნა და რაც ყველაზე მთავარია, მისი დანერგვა რეალურ სისტემაში. საშუალო საფეხურზე დაინერგება დიფერენცირებული მიდგომები ტექნიკური და საბუნებისმეტყველო, ჰუმანიტარული, სახელობო და სასპორტო სწავლებების გაძლიერებების მიმართულებით. ბახტაძის პროგრამაში ასევე ვკითხულობთ, რომ სისტემის განვითარების მიზნით გაგრძელდება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკით, მათ შორის ფინური განათლების ელემენტების მოდელების დანერგვა. ქართულ სისტემაში სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, რომ კვირიკაშვილის სამთავრობო პროგრამაში ფინურ მოდელზე საუბარი არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ სწორედ კვირიკაშვილის დროს დანიშნული განათლების მინისტრი იყო პირველი მიხეილ ჩხენკელს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელმაც ისაუბრა ფინურ მოდელზე და მან თავის პრეზენტაციაში ახსენა, რომ იქნება ცვლილებები ამ მიმართულებით, თუმცა რამდენად კარგად მოხდება ამის იმპლემენტაცია ქართულ რეალობაში, ეს კიდევ ცალკე საკითხია. კაბინეტის პროგრამისთვის, ბახტაძის კაბინეტში პროგრამისთვის ნოვაცია და ფინურ მოდელზე, როგორც უკვე აღვნიშნე, არ ჩაუწერიათ, თუმცა კვირიკაშვილის კაბინეტის ბოლო განათლების მინისტრმა ამ თემაზე ვრცლად ისაუბრა. ასევე ორივე თუ ამოვიკითხავთ დოკუმენტში ასევე მინდა გითხრათ, რომ პროგრამაში წერია, რომ შეფასებისა და რევიზიის შედეგად განვითარდა როგორც დამამთავრებელი, ისე ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა. საგამოცდო პროცესში გაიზარდა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, ხელისუფლება იზრუნებს პედაგოგების პრესტიჟის ზრდაზე, ასევე იზრუნებს პრომასწავლებლების კვალიფიკაციაზე, მათ გადამზადებაზე, რომელიც ესოდე მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ამაზე ძალიან ხშირი საუბრებია ყველა მინისტრის დროს, თუმცა ვხედავთ, რომ ამ კუთხით რაიმე რეალური ქმედითი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადადგმულა. შენ თუ ამოიკითხე ამ ორ დოკუმენტში რამე ახალი და განსხვავებული პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით, წინა კვირებში ჩვენ ბევრი ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე. ამ მიმართულებით რაღაც საკადრო ცვლილებების განხორციელებაც მოხდა. ჩვენი მაყურებლისთვის ცნობილი ასევე ის, რომ ქეთევან ატრიაშვილის ნაცვლად პროფესიულ მიმართულებაზე უკვე ლია გიგაური არის პასუხისმგებელი და სწორედ მან ჩაიბარა ეს ნაწილი სამინისტროში. ანა, საკადრო ცვლილებების მიუხედავად პროგრამაში ახალი არაფერი არ იკითხება. კვლავ საუბარია პროფესიული განათლების სისტემაში დუალური, ანუ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომების დანერგვაზე საჯარო კერძო პარტნიორობის გზით. პროფესიული განათლების ინკლუზიურობის უზრუნველსაყოფად მეტი ყურადღება დაეთმობა ახალი სერვისების განვითარებას, როგორც მოზარდებისა და ახალგაზრდების, ისე ზრდასრულების საგანმანათლებლო საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის. მომდევნო თემა ეხება უმაღლეს განათლებას და ამ შემთხვევაში მინდა ვთქვა, რომ ფაქტობრივად წერტილმძიმით არის გადმოტანილი უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებული საკითხებიც. ორივე დოკუმენტში წერია, რომ დაინერგება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი უმაღლესი განათლების ხარისხების მართვის ეფექტიანი მოდელები, ხარისხის გაუმჯობესების მიზნით კი განხორციელდება ხარისხის უზრუნველყოფის სისტემის რეფორმა. შემუშავდება და დაინერგება უმაღლესი განათლების დაფინანსების ახალი ეფექტიანი მოდელები, რომლებიც ორიენტირებული იქნება იმ სპეციალობების გაძლიერებაზე, რაც ეკონომიკის გაძლიერებასთან არის დაკავშირებული. ასევე ვკითხულობთ, რომ დაინერგება ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამა მასწავლებელთა მომზადების სისტემის გაუმჯობესების მიზნითაც. გადავიდეთ
მეცნიერებაზე მომდევნო თემა ორივე პროგრამაში სწორედ მეცნიერება. ბაღდადის პროგრამის მიხედვით განხორციელდება მხარდამჭერი ღონისძიებები საქართველოს ძლიერ რეგიონალურ სამეცნიერო ცენტრად გადაქცევისთვის. ქვეყნის ეკონომიკის სტრატეგიული განვითარების მოთხოვნებისა და საზოგადოების საჭიროებების გათვალისწინებით მოხდება პრიორიტეტული სამეცნიერო მიმართულებების იდენტიფიკაცია და მათი გაძლიერების მხარდაჭერა. ასევე ხელი შეეწყობა საზღვარგარეთ სამეცნიერო ცენტრებსა და უნივერსიტეტებთან სამეცნიერო თანამშრომლობას და ერთობლივი პროექტების განხორციელებას. ასევე გაძლიერდება მეცნიერების ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები და ხელი შეეწყობა საზღვარგარეთ ქართველოლოგიური კათედრებისა და ქართველოლოგიის შემსწავლელი მეცნიერებების გაძლიერებას. უნდა კითხვა უცებად ახალგაზრდობის პოლიტიკაზეც ეს სამინისტრო ძალიან ბევრ მიმართულებას აერთიანებს. თავად პრემიერი ბაღდაძე თითქმის ყველა გამოსვლაში აღნიშნავს, რომ ახალგაზრდების ხელშეწყობაზე სხვადასხვა ინოვაციურ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით აქცენტი გაკეთდება. რა ფორმით არის ეს ყველაფერი სამოქმედო პროგრამაში ასახული? მომდევნო თავი პროგრამაში სწორედ ახალგაზრდების პოლიტიკას ეძღვნება. ორივე პროგრამაში საუბარია ახალგაზრდების გაძლიერებაზე, თუმცა ბაღდაძის პროგრამა გამორჩეულია იმით, რომ კვირიკაშვილის პროგრამისგან განსხვავებით უფრო მეტი ყურადღება ეთმობა ინოვაციებს. კერძოდ ბაღდაძის პროგრამაში ვკითხულობთ, რომ ახალგაზრდების პოლიტიკისა და ინოვაციები გაგრძელდება სახელმწიფოების მხრიდან ახალგაზრდული საქმიანობების ხელშეწყობა, მოხდება ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულებით სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამები, მოხდება მცირე, საშუალო და მიკრო დონეზე მათი გაძლიერება, მოხდება ტექნოპარკების ასე ვთქვათ შექმნა სხვადასხვა რეგიონებში, რაც და ასევე მოხდება საერთაშორისო არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ჩართულობა და ჩამოსვლა საქართველოში, მათი გამოცდილების გაზიარება, რაც ქართველ ახალგაზრდებს ხელს შეუწყობს უფრო მეტი ტექნოლოგიების და ინოვაციების გადმოტანის და დანერგვის მიმართულებით. ასეთია მოკლედ ის მიმოხილვა, რაც პრეზენტაციებისას და პროგრამაში იკითხება, რამდენად რეალურია, რამდენად ახალია ეს ყველაფერი და რამდენად დაფუძნებულია რაიმე იმედის მომცემ მოლოდინებზე. ამის შესახებ დარწმუნებული ვარ, უკვე ჩვენი სტუმარი უფრო კომპეტენტურად დავრცელად ისაუბრებს. თათია ჩაფჭაძე შემოგვერთება სტუმართან ერთად საუბრისას. მადლობა მას ამ მიმოხილვისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ ამ 7 მოადგილის რამდენიმე სამინისტროს გაერთიანების თავმოყრის შედეგად მიხეილ ბატიაშვილს ძალიან ბევრი მიმართულებით ექნება, მათ შორის სიახლეების შემოსათავაზებელი, თუმცა ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ განვითარდება. კიდევ ერთი რაც ამ პროგრამაშია, მათ შორის ახალ პროგრამაში აღნიშნულია, რომ ტექნიკური კომპანიების წარმომადგენლები უნდა შემოვიდნენ საქართველოში და ამასაც განათლების სამინისტრო პრინციპში გვიანოსებს. აი ყველა იმ ანონსი და გამომდინარე, რომელიც ამ პროგრამაშია თავმოყრილი, რისი წინასწარმეტყველების ან რისი შედეგის მოცემის შესაძლებლობას გვაძლევს ეს პროგრამა. სიმონ ჯანაშიასთან ერთად ვისაუბრებთ ამაზე. განათლების კვლევარი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ სიმონ, მადლობა სტუმრობისათვის. თათია, თითქმის ყველა მიმართულებასთან დაკავშირებით გადაწყვეტა, რომ ჩვენთვის პირველი კითხვა ეგეთი უნდა იყოს. რა გამორჩა თათია სიმონ? ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ასევე ისიც გამორჩენასთან ერთად რა არის ახალი ამ პროგრამაში ძალიან მეინტერესებს თქვენთვის როგორც განათლების კვლევარისთვის თუ არის რეალურობის. გამორჩენას მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში ერთი სიტყვით თუ ვიტყვით რაც გამორჩა, ეს არის დეტალები. ანუ არის ძირითადად ზოგადად საუბარი, ყველაფერი იქნება კარგად, ხარისხი იქნება კარგი, მეცნიერება იქნება ძლიერი, უმაღლესი იქნება მოქნილი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის განცხადებები, არის ცოტა ძალიან ცოტა დეტალი, რომელიც რაღაც იმედს გვაძლევს. მაგალითად, როცა ნათქვამია, რომ იქნება ზრუნვა იმაზე, რომ რაღაც ქართველოლოგიური პროგრამები გაიხსნას საზღვარგარეთ, ეს არის უკვე დეტალი. ანუ იცით რა შეიძლება მოვთხოვოთ, ხო? მე შემდეგ ხელისუფლებას, ანუ ვიკითხოთ რაღაც წლების შემდეგ, ვთქვათ რა გააკეთა ქართველოლოგიური პროგრამების გასაკეთებლად, მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ მაგალითად ზოგადი განათლება გახდება უფრო ხარისხიანი, ამის შემოწმება შეუძლებელია. იმიტომ რომ ყველა თუმცა ასეთი ზოგადი ფრაზებია, კიდევ უფრო მეტი მოთხოვნის შესაძლებლობა გვაქვს, ეს ხარისხი შეგვიძლია გავზომოთ თუნდაც საერთაშორისო სტანდარტებით. მოდით მაშინ მე მგონი რომ მაგაზე განაცხადა მიხეილ ბატიაშვილმა, რომ სექტემბერში ექნება უკვე შედარებით ჩაშლილი და დეტალიზირებული პროგრამა და ხედვა. ეს ამ დროს ველი პირადად, ანუ ახალი სეზონისთვის. მოულოდნელი არ არის, რომ ამ პროგრამაში ცვლილებები არ არის, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ხდება ხოლმე ცვლილებები და ადამიანები ძალიან ცოტა ხნით ადრე იგებენ. განათლების სამინისტრო იმაშია, ავანგარდშია, ვთქვათ, ლიდერებშია ცვლილებებთან, საკადრო ცვლილებების კუთხით ბოლო 7 წლის განმავლობაში. ხო, ნამდვილად. 10 წლის განმავლობაში. 10 წლის უკვე დიდი ხანია. მაშინ სექტემბერს რადგან ველოდებით და ორიენტირის პრინციპში ამაზე ვაკეთებთ, მოდით მაშინ ყველა იმ
პუნქტთან დაკავშირებით, რომელიც ერთგვარი სათაურია, უფრო ლიდად შეგვიძლია ჩავთვალოთ, ჩვენი ჩავშალოთ რა საჭიროებები დგას და რა თქვათ, რის შესაძლებლობას იძლევა ის დაანონსებული პროგრამა, რომელიც თავისთავად უნდა ეთანხმებოდეს გარკვეულწილად, მათ შორის როცა ინოვაციებზე ვსაუბრობთ, ტექნოლოგიებზე და ასე შემდეგ, აი ამ კომპონენტების ერთიანად გამოყენებით, აი რა შეიძლება ველოდოთ განათლების სამინისტროსგან. ხედვაში რა დავინახეთ? კი ბატონო, ანუ სკოლამდელ აღზრდასთან დაკავშირებით სტანდარტების შემოღება შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს, თუმცა სტანდარტები თავისთავად არ აგვარებს, ასე ვთქვათ, არ აწევს ხარისხს თუ მართვის პრინციპი არ შეიცვალა. მართვის პრინციპი შემდეგია დღეს. მოდით, ერთი კითხვა მინდა დავსვა სანამ ამაზე გადავიდეთ. თქვენი აზრით, აი განათლების სამინისტროს, მინისტრის და ზოგადად პროგრამას რამდენი წლის შემდეგ შეიძლება კონკრეტული შედეგები მოვკითხოთ? იმიტომ რომ გიორგი მახსენა, რომ ბევრი მინისტრი, რეკორდულად ბევრი მინისტრი შეიცვალა ამ სამინისტრომ. სულ რომ რაღაც საკითხებზე ვიდეოთ, აი თან ეს ისეთი სფეროა, რომელიც რამდენიმე წლიან შედეგზე უნდა იყოს გათვალისწინებული. თქვენთვის აი კონკრეტული შედეგის მოსათხოვად რამდენი წელია დაახლოებით? შედეგად გააჩნია არ შევთვლით, ან მაგალითად შედეგი, თქვათ, ახალი განათლებული მასწავლებლების შესვლა სკოლაში არის შედეგი, მაგრამ ცხადია საბოლოო შედეგია, რომ ამ მასწავლებლებმა შემდეგ მე ვთქვათ, უკეთესად ასწავლონ და ამის შედეგია, რომ უკეთესად ისწავლონ მოსწავლეები და ამის შედეგია მაგალითად ის, რომ საზოგადოებაში რაღაც პრობლემების რაღაც ნაწილი მოგვარდეს განათლების გზით და ამის შედეგია კიდევ მაგალითად ეკონომიკური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე რომ მე თუ საბოლოო შედეგზე გავდივართ, ალბათ 20 წელი მაინც უნდა, მაგრამ პირველადი შედეგების მისაღებად, აი მაგალითად იმისთვის, რომ ვითარება შეიცვალოს, ნდობა შეიცვალოს საზოგადოებაში და ასე შემდეგ არის რამდენიმე წელი საკმარისი იმისთვის, რომ ეს მოხდეს. მაგალითად 3 წელიწადში შესაძლებელია, რომ საზოგადოების განწყობა შეიცვალოს, შესაძლებელია, რომ ახალი ხალხი შემოვიდეს სისტემაში, მაგრამ ცხადია მათ მერე დაჭირდება დაახლოებით ეს კიდე 6 წელი იმისთვის, რომ რაღაცა რეალური შედეგები გამოიღოს. ანუ ჩვენ იმაზე ოცნება, რომ ეხლა უცებ ერთი მინისტრი მოაგვარებს რაღაცას, უბრალოდ ფუჭია, იმიტომ რომ ეს მინისტრი 3 წელი ნამდვილად არ იქნება აქ. გეგმაზეც ყოველშაბათში 1 წლიანზე საუბრობენ. შორის არ იქნება, რომ სწორია ის სტრატეგია და პროგრამები, რაც გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში. ამას წინათ საუბრობდით მე და თქვენ მათ შორის, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში შეიცვალა მინისტრები 5-ჯერ. ის პროგრამები იძლევა იმ საშუალებას, რომ დაიწყოს რაღაც სტრატეგია სახელმწიფო დონეზე შექმნილი, რომელიც მიყვება და ნებისმიერ მინისტრს, ვინც არ უნდა შეიცვალოს, იმ პროგრამას აგრძელებს, თუნდაც იმისთვის, რომ 20 წლის მერე გქონდეს რეალური შედეგი. ჩვენთან როგორი სურათია? ცვლით მინისტრებს, რომლებიც მოდიან სხვადასხვა ხედვას წარმოადგენენ და ეს გამუდმებით აპაუზებს რაღაც პროცესებს, იმიტომ რომ ვერ ხდება ერთიანობაში კომპლექსურად გადაჭრა. პრობლემა გვაქვს, ანუ ზოგადად განათლების სისტემაში ერთადერთი რაც არ შეიცვალა არის მიზნების დოკუმენტი, რომელიც არის უკვე რამდენი წელი 13 წელი მიღებულია და იმ მიზნების დოკუმენტის მიხედვით უნდა მუშაობდეს მთელი სისტემა, მაგრამ სტრატეგიები იცვლება მართლა მინისტრებთან ერთად და ეს პრობლემაა მინისტრებთან ერთად, იმიტომ რომ მაღალი ლეგიტიმაცია არ აქვს, ან საზოგადოება არ იცნობს ამ დოკუმენტებს, საზოგადოება არ არის ჩართული მათ შემუშავებაში და არ ითხოვს შემდეგ საზოგადოება იმ ნაბიჯების გადადგმას, რაზეც სახელმწიფო ყოველ ჯერზე ახლიდან დახვდება. ჩვენ გვაქვს ბოლო 3 წელიწადში ორი სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც ერთმანეთს არც ეთანხმება, ერთმანეთს არ აგრძელებს და ასე შემდეგ. პირველი იყო დიდი ზარზეიმით შემუშავებული და წარდგენილი საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და არა მაინც საქართველოს საზოგადოების წინაშე. ანუ საქართველოში ეს პრობლემაა ერთი, მეორე პრობლემა ის არის, რომ ითვლება, რომ მინისტრმა პირადად აქვს პასუხი რაღაც წარუმატებლობაზე და არა პოლიტიკურმა ჯგუფმა, გუნდმა და პარტიამ და ეს საშუალებას აძლევს ამ პარტიებს, რომ თქვა, რომ ჩვენ სინამდვილეში ხა ცუდი ადამიანი, კარგი ადამიანი შეცვალეთ და ამიტომ რაღაცა გამოსწორდება და ამიტომ ჩვენ ერთ-ერთი პრობლემა კიდე ის არის, რომ პოლიტიკები არ ითარგმნება პროგრამებში. ანუ ჩვენ არ ვიცით რა პროგრამა უნდა განხორციელდეს შემდეგი 3 წლის განმავლობაში. ანუ ესეთი პროგრამები არის იშვიათობა, ხო? არ წევს რაღაც პროგრამები, მაგალითად არაქართულენოვანი სკოლებში ქართულის მასწავლებლების გაშრობის პროგრამა, რომელიც უკვე რამდენიმე წელია მუშაობს და მუშაობს ნორმალურად. მაგრამ არ ვიცით, მაგალითად რა პროგრამის ფარგლებში უნდა გაუმჯობესდეს მაგალითად მასწავლებლების კვალიფიკაცია სკოლებში. ესეთი პროგრამა უბრალოდ არ არსებობს. მასწავლებლების შემოყვანის პროგრამა. ჩვენაწერი ყველა პროგრამაში არის, რომ უნდა იზრუნებს განათლების სამინისტრო პედაგოგების კვალიფიკაციაზე. უფრო პედაგოგებზე, ვიდრე კვალიფიკაციაზე. ეს ორი სხვა რაღაცა. ანუ ძირითადად სახელმწიფო ჩვენთან ზრუნავს იმაზე, რომ პედაგოგი იყოს ბედნიერი, მაგრამ ბედნიერი იქნება მიუხედავად იმისა, შეუძლია კარგად სწავლება თუ არა. ეს არის ჩვენი პრობლემა, იმიტომ რომ 2 წელიწადში იქნება არჩევნები და მე დადგება კითხვა, ეს მინისტრი პოპულარულია თუ არ არის პოპულარული და თუ არ არის პოპულარული, მოდი მოვიყვანოთ ადამიანი, რომელიც გახდება უცებ არჩევნების წინ პოპულარული იმითი, რომ მასწავლებელს თავზე გადაუსვას
და ეტყვის რომ თქვენ არაფერი არ გემუქრებათ არასდროს რომც არასწავლოთ მაინც რა თქმა უნდა იმიტომ რომ პედაგოგებს შეუძლიათ აიყოლიან მშობლების ნაწილიც ხო რას გულისხმობ მართვის პრინციპების შეცვლაში ეს ამითი გახსენის საუბარი და სკოლამდელებში ანუ ბაღების ერთი სტრუქტურული პრობლემა ის არის რომ ეკუთვნის მუნიციპალიტეტებს მაგრამ სახელმწიფოს უნდა რომ ჩაერიოს იმისთვის რომ რაღაცა სტანდარტები და ხარისხი აწიოს მუნიციპალიტეტებში არის განსხვავებული შესაძლებლობა იმისთვის რომ მართონ ანუ სამინისტროს რეალურად ეგ ბევრი არაფრის გაკეთება არ შეუძლია და მუნიციპალიტეტებში არის არამხოლოდ ფინანსური სხვა შესაძლებლობა, არამედ ინტელექტუალური სხვა შესაძლებლობა, ხო, სხვა ცოდნა აქვს იმის შესახებ, როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ბაღი და ასე შემდეგ. და ეს პრობლემა არის. ეხლა მე არ მგონია, რომ ცენტრალიზება სამინისტროს მიღმა უკეთესი იქნება და უბრალოდ საჭირო ახალი მექანიზმების შემოტანა, როგორ შეიძლება მაგალითად ჩაერთოს ადგილობრივი საზოგადოება, მათ შორის ბიზნესები, იმისთვის რომ უფრო მარტივად გახსნან ახალი ბაღები, მაგალითად იმისთვის რომ თქვათ სპეციალისტები, რომლებიც არსებობს საქართველოში, ისინი უფრო მეტად ჩართონ, თქვათ ბაღის აღზრდელების განვითარებაში, მაგალითად არსებობს ამ ბაღების მონიტორინგის ნორმალური რაღაც სისტემა და ასე შემდეგ. დაფინანსება გარკვეულწილად ბევრი თემის განსაზღვრელი არის და მაგრამ როდესაც სკოლებიც ნადირობენ ვაუჩერებზე, უმაღლესი სასწავლებლები, სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების ვაუჩერებზე არიან დამოკიდებულები, აქ რამდენად შეიძლება ეს სისტემა განვიხილოთ გზად კარგი შედეგისა, როცა ანუ არანაირი დასჯის თქვათ მექანიზმი არ არსებობს, ანუ უნივერსიტეტი ვერ ათავისუფლებს სტუდენტს იმ კურსიდან, რომელიც მან აირჩია, იმიტომ რომ ეს მისთვის თანხის მოკლებას ნიშნავს. ასევე არიან სკოლებიც, რომლებსაც უბრალოდ არ შეუძლიათ არანაირ დისციპლინარულ თუ არანაირ თქვათ სხვა მიმართულებით შეელიონ სტუდენტს. ეს მათთვის არის არსებობის წყარო. აი ამ სისტემას რამდენად შეიძლება გარკვეული ცვლილებები და ერთგვარად პასუხისმგებლობას დავაკისროთ იმის, რომ სწავლის ხარისხი გადადის შემდეგ პლანზე. სკოლების შემთხვევაში თორე განსხვავებულია სისტემა, სკოლებს აქვთ საბაზისო დაფინანსება და პლუს მერე რასულადობრივი დაფინანსება და აქედან გამომდინარე პრინციპში დიდი პრობლემა ეს არ არის. არის სკოლები ცხადია, სადაც არის ცოტა ბავშვი და ისინი ღელავენ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის ძირითადად ის სკოლები, რომელიც ქალაქშია და ცოტა ბავშვი ყავს. ანუ სოფლებში, სადაც მცირე კონტინგენტიანი სკოლებია და ეს არის ნახევარზე მეტი საქართველოს სკოლების, ან წარმოიდგინეთ ჩვენ ახლა სკოლა წარმოიდგინეთ, სადაც 30 ბავშვის კლასში გაჭედილია და არაფერი არ ხდება. ამ დროს სინამდვილეში 50%-ზე მეტ სკოლაში 10 ბავშვზე ნაკლებია კლასში. ზუსტად. ხო, ანუ სინამდვილეში პატარა სკოლები გვაქვს და ეს იმხელა პრობლემას არ უქმნის. თან ამ ბავშვებს წასვლებიც არ აქვს, სხვაგან წაიღონ თავისი ვაუჩერი. ხო, უნივერსიტეტების სხვა პრობლემა. უნივერსიტეტებში ერთი ეს პრობლემა დაფინანსების, რომ არის რაღაც საბაზრო პრინციპზე აგებული, რომ სტუდენტიდან არის ძირითადი დაფინანსება შემოსული და ამ სტუდენტს უყურებენ როგორც კლიენტს და არა როგორც საზოგადოების ნაწილს უნივერსიტეტო, რომელიც უნდა პროფესორასთან ერთად ქმნიდეს ცოდნას და ასე შემდეგ, ანუ აქ უყურებენ როგორც მომხმარებლის და მიმწოდებლის ურთიერთობას და არა როგორც საზოგადოებრივ ორგანიზაციას. და პრობლემა ამის გარდა კიდე სხვა პრობლემაა, რომ როცა ბევრი უნივერსიტეტია ერთდროულად არსებობს, მაშინ რესურსების განხმანტვა ხდება. წარმოიდგინეთ ახლა თქვათ კარგი პროფესორი ისტორიაში არის ცოტა საქართველოში, ეს ცოტა თუ იქნება 20 უნივერსიტეტში განაწილებული, უნდა ჩავთვალოთ, რომ ნორმალური პროგრამის გაკეთება იქნება შეუძლებელი. თუ ეს ხალხი არ გაერთიანდა. და ესეც არის საქართველოში, ანუ ძალიან ცოტა რესურსი გვაქვს ინტელექტუალური და ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რაც შეუძლებელს ხდის, რომ მაღალი ხარისხის პროგრამები ქონდეს. ცხადია, ამიტომ რამდენ დაახერხებს სახელმწიფო უნივერსიტეტი გაუწიოს კონკურენცია თუნდაც ლექტორების მოზიდვის ნაწილში კერძო უნივერსიტეტებს, რომელსაც უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ იმისა, რომ უკეთესი განაზღაურება მისცეს ლექტორს, რომელიც აირჩევს, რა თქმა უნდა, უფრო ვთქვათ, შემოსავლიან სამსახურს და დაიხარჯება ბოლომდე იმისათვის, რომ მომავალ თაობას გარკვეული ცოდნა გადასცეს. ჩემი აზრით პრობლემა არის ის, რომ ერთ-ერთი რესურსებს სხვადასხვანაირად ხარჯავენ. ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტებს აქვს უკაცილებით მეტი რესურსი რეალურად ვიდრე კერძო უნივერსიტეტებს. ცხადია, სახელმწიფო უნივერსიტეტებს აქვს შეზღუდვა გადასახადზე და ეს გარკვეულ ბარიერებს უწევს, მაგრამ სამაგიეროდ სამინისტრო და სახელმწიფო ზოგადად უგვარებს ბევრ ისეთ პრობლემას, რაც არ უგვარებს კერძო უნივერსიტეტებს. მაგალითად, ინფრასტრუქტურა პრინციპში ინფრასტრუქტურის გამოყენებაში ისინი ფულს არ იხდიან. რამდენად სწორად ხდებოდა სიმონ პრობლემის მოგვარება? ხომარჯობია კონკრეტულ შემთხვევებში უნივერსიტეტებთან სკოლასთან შედარებით უფრო მეტი ავტონომიურობა ქონდეთ მათ და უფრო არსებული საჭიროებებიდან გამომდინარე იხელმძღვანელონ კონკრეტულ უნივერსიტეტს რა უნდა, რა სჭირდება და იმის მიხედვით ქონდეთ ეს
ავტონომიობა არის ჩვენთან პრობლემა, ცხადია, მაგალითად უნივერსიტეტებს საქართველოში განსხვავებით თითქმის ყველა დანარჩენი ქვეყნისგან, ქვეყნის უნივერსიტეტისგან არ აქვს უფლება თავად შეარჩიონ სტუდენტი ბაკალავრიატის დონეზე ლაბორატორია, ანუ სტუდენტი არჩევს, აბიტურიენტი არჩევს უნივერსიტეტს და არა უნივერსიტეტი აბიტურიენტს. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ აბიტურიენტი ვერ აკმაყოფილებს ამ უნივერსიტეტში სწავლის მოთხოვნებს, უნივერსიტეტი ვერაფერსაც ვერ იწევს, ანუ თავი ამ სტუდენტ აბიტურიენტმა აჯობოს სხვა აბიტურიენტებს და ამ შემთხვევაში ის მოხდება რომელიღაც უნივერსიტეტში. ეს ავტონომიის გარდა კიდე ცალკე პრობლემა ის არის, რომ სახელმწიფო არ იყენებს უნივერსიტეტებში არსებულ პოტენციალს და ეს არ ვითარდება. აი მაგალითად რო ავიღოთ, სამინისტროები თვითონ აკეთებენ საკუთარ კვლევით დეპარტამენტებს იმის ნაცვლად, რომ უნივერსიტეტებში შეუკვეთონ კვლევები. ესე განვითარდა სოფლის საუკეთესო უნივერსიტეტები. ანერას ვიდრე შენ გადახვალ მოკლედ მინდა რომ გითხოთ რამდენიმე პუნქტად რო ჩამოგვიყალიბოთ თქვენი ხედვა რა არის ყველაზე მთავარი რაც უნდა გააკეთოს ეს პარამეტრით რეზუმირებას გავაკეთებ წარმოვიდგინოთ ხედვები განათლების მიმართულების უწყების X მენეჯმენტისგან პერსონალიებს შევეშვათ რომელზეც საზოგადოების უდიდესი ნაწილი თანხმდება და არის სრული კონსენსუსი არსებობს ხო, ორთავე ვიცით კი არა და ოთხივემ ჩვენმა კვარტეტმა რომ ჯადოსნური ჯოხი ხელში არავის არ აქვს, მაგრამ რა არის ის უნიკალური დათქმები, რომ ამ ხედვებს განხორციელების საშუალება მიეცეს. მე ვიცი რომ შენ შეგიძლია მათ შორის მითხრა ვადებიც. არა, თქვა 20 წლიანი პერიოდი, რომელიც თქვა სრული ციკლი აღწერე, რაღაც გარკვეულწილად საშუალო საბოლოო შედეგის მიღებისა, იგივე საშუალო განათლებიდან გამომდინარე, თუმცა იმ ხედვების დასანერგად, დასარკინაბეტონებლად, რომელსაც მე გაუჭირდება შერყევა და ინერციულად მხოლოდ პროგრესისკენ ივლის. ხო, ძალიან ხშირად სფეროში ყოველგან რაღაცა სამი კაცი რო გაინტერვიუებს. პრინციპი რაც უნდა შეიცვალოს აუცილებლად იმისთვის, რომ შესაძლებელი იყოს განვითარება. ანუ პირველი მოთხოვნა, ჩვენ გვჭირდება განვითარება ყველგან. ანუ არა რაღაცა კონკრეტული ხედვის მიღწევა, არამედ ზოგადად განვითარების პოტენციალის გამოყენება რაც გვაქვს და ახალი პოტენციალის გაჩენა, რომ უფრო მეტად იყოს სტიმულირებული განათლებაში განვითარება. რაც მე მოიტანს ხარისხის მატებასაც, თანასწორობასაც, ხელმისაწვდომობასაც და ასე შემდეგ. განვითარებას დღეს ხელს უშლის ორი რაღაც. ერთი არსებობს ბევრი ბარიერი და მეორე არსებობს სათანადო წახალისება. აი ეს ორი არის გასაუმჯობესებელი. ხა წახალისებას რაც შეეხება, სახელმწიფო ხელმძღვანელობს ერთგვაროვანი ინსტრუმენტებით. არის ესეთი გამოთქმა, რომ თუ შენი ერთ-ერთი ინსტრუმენტი ჩაკუჩი, თუ ყველაფერი ლურსმად გეჩვენება, ხო? დაახლოებით ესეთი პრინციპით მუშაობს დღეს განათლების ამ ინსტრუმენტი. ამ თავარი ინსტრუმენტი არის დასჯა. ანუ სკოლებს ეუნებიან დაგსჯი, უნივერსიტეტებს ეუნებიან დაგსჯი, ბაღებს ეუნებიან დაგსჯი და ასე შემდეგ. ეს ინსტრუმენტი არ მუშაობს. მასალას ეუნებიან დაგსჯი, თუ ამას არ გააკეთებ, ხელფას არ მოგიმატებ. კიდევ უამრავი ესეთი რაღაც. საჭიროა ეს ინსტრუმენტი იყოს დიფერენცირებული. მაგალითად, არ შეიძლება 10 ბავშვიან სკოლაში და ვთქვათ 30 ბავშვიან სკოლაში, თუ 300 ბავშვიან და 3000 ბავშვიანი სკოლაც არის. ხო, ერთი და იგივე ეროვნული სასწავლო გეგმით ისწავლებოდეს ყველა კლასში და ერთი და იგივე რაოდენობის საკონტროლოს ითხოვდა და მე ერთი და იგივე მოთხოვნა ქონდეს მასწავლებლის მიმართ, რომელიც დამწყებია და რომელიც 5 წელიწადში პენსიაზე აპირებს გასვლას. აი ეს არის ძირითადი პრობლემა, რაც აფერხებს განვითარებას. ბარიერებს რაც შეეხება, ხო, მაგალითად, რატომ არის რომ საქართველოში მშობელი მზად არის რომ გადაიხადოს 5-ჯერ უფრო მეტი თანხა საკუთარი შვილის აბიტურიენტების დროს მომზადებაში, ვიდრე ეს პული წაიღოს და ჩადოს სკოლაში. იმიტომ რომ სკოლაში ამას არ ჩადებს, იმიტომ რომ იცის რომ ჯერტი სკოლას არ აწყობს ეს პული რომ წაიღოს ადამიანმა მოიტანოს მასთან, იმიტომ რომ უამრავი ვალდებულება და პასუხისმგებლობა უჩნდება ამის გამო. მეორე არის ის რომ მშობელმა იცის რომ სკოლა ვერ გამოიყენებს ამ თანხას სათანადოდ, ან მისი შვილის წარმატების და წარმატება დღეს სამწუხაროდ იზომება მხოლოდ გამოცდებით. თუ აჯობო იყოს გამოცდებში წარმატებული ხარ, თუ არ აჯობო, მაშინ არ ხარ წარმატებული. ან ის რომ შენ შეიძლება შემოქმედებით და დაზროვნებ, რაღაც მუსიკა გაინტერესებს, რაღაც ნაწარმოებს ქმნი, რაღაცა სტარტაპს იწყებ, ეს არ არის სკოლაში წარმატება თარითულობრივ. ერთ-ერთი წარმატება არის რომ შენ სკოლას მოუტანოს სახელი გამოცდებს. სიმონ ჯანაშია, მადლობა მასტუმრობისთვის, დილა ადრიან ზეზეურად იყო ჩვენთან ერთად, ბევრი საინტერესო გავიგეთ და ვნახეთ, მოვისმინეთ. ამ საუბრის ვიდეო ვერსიას სულ რამდენიმე წუთში, ისევე როგორც ტექსტუალურს, უკვე BMG-ზე ამოიკითხავთ და ნახავთ, ცხადია. ეხლა რეკლამაზე გავავალთ, თუმას გავაცილებთ და სულ მალე დაგილურდებით.
საქართველოს საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი შესაბამისი ცვლილება დეპუტატებმა პირველი მოსმენით განეხილეს. 12 სხვადასხვა სახის საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე ტექნიკური რეგლამენტი შემუშავდება. სუსის ინფორმაციით კი 15 აფთიაქში ფსიქოტროპული წამლები ურეცეპტოდ იყიდებოდა. ბიზნესი ახლებებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი შესაბამისი ცვლილება პარლამენტში პირველი მოსმენით განიხილეს, რომელზეც ირაკლი კოვზანაძე აღნიშნავს, რომ საგადასახადო დავალიანების ჩამოწერა მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რაც დადებითად აისახება მეწარმეებზე. ისინი ეკონომიკურ აქტივობას დაუბრუნდებიან და დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნიან. მისი თქმით, მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ 27,000 გადამხდელიდან, რომელიც ამ ცვლილებით ისარგებლებს, 23,000 ფიზიკური პირია. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში დაჩქარებული წესით განიხილება და ის ითვალისწინებს გადამხდელებისათვის 2013 წლის 1 იანვრამდე დაგროვილი საგადასახადო დავალიანების და მასზე დარიცხული საურავების სრულ ჩამოწერას. დავალიანების ჯამური მოცულობა 550 მილიონი ლარია. 12 სხვადასხვა სახის საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე ტექნიკური რეგლამენტი შემუშავდება. ენერგომარკირების სფეროში რეფორმას ენერგეტიკულ გაერთიანებასთან მიერთება ავალდებულებს ქვეყანას. საქართველოსთვის ამ გაერთიანების წევრი სახელმწიფოსთვის სავალდებულო მარკირების შესახებ 2010-30 EU დირექტივის შესრულება გახდა საჭირო. რეფორმა საყოფაცხოვრებო ტექნიკის იმპორტიორ კომპანიებს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ უკვე წარუდგინა და ირმა ქავთარაძემ პრეზენტირებისას ხაზი გაუსვა კერძო სექტორის ჩართულობის მნიშვნელობას კანონმდებლობის შემუშავებაში, რათა პროცესი გამჭვირვალედ წარიმართოს. კომპანიებს კი თავიდანვე ჰქონდეთ ინფორმაცია ახალი რეგულაციების შესახებ და გათვალისწინებული იყოს მათი შენიშვნები თუ წინადადებები. თბილისის და ქუთაისის ლოჯისტიკური ცენტრების განმახორციელებლად შესაძლოა ერთი და იმავე კონსორციუმის შერჩევა მოხდეს. ამ დროისათვის დაინტერესებული კომპანიები კვლევებს ატარებენ. გამარჯვებული ნოემბრის ბოლოს გამოვლინდება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ მოგვაწოდა ეს ინფორმაცია და როგორც გიორგი ჩერქეზიშვილი ამბობს, ქუთაისთან მიმართებაში 3 წინადადებაა წარდგენილი, ხოლო თბილისთან მიმართებაში 5. თბილისთან დაკავშირებით დარჩენილია ჩინური და შვეიცარიული კომპანიები და ქართულ-ქუვეითური კონსორციუმი. რაც შეეხება ქუთაისს, ჩინური და ქართული ქუვეითური კონსორციუმია წარმოდგენილი. ეს პროცესი კი მიმდინარეობს რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ მაგალითად კომპანიის წარმომადგენლები ადგილზე. სექტემბერში ისინი წინადადებებს წარმოადგენენ, რომელსაც უკვე სამთავრობო კომისია განიხილავს და ნოემბერში გახდება ცნობილი გადაწყვეტილება, ვინ განახორციელებს ამ პროექტებს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის კიდევ ერთი განცხადებით სარკინიგზო ტვირთბრუნვა არ შემცირებულა. გიორგი ჩერქეზიშვილმა თქვა, რომ მოხდა ტვირთების კატეგორიების სრულება, რასაც ობიექტური მიზეზები აქვს. თუ არის თხევადი ტვირთების შემცირება, მაგალითად საკონტეინერო ტვირთებია დაახლოებით 19%-ით გაზრდილი და მალე 6 თვის მონაცემები იქნება და აღნიშნავს, რომ ზაფხულის პერიოდში კიდევ უფრო დაემატება ამ მონაცემებს. ზოგადად არის შემცირებული ტვირთების კატეგორიების შემცირებიდან გამომდინარე, ტვირთების გარკვეული კატეგორია ნავთობ სადენში გადამისამართ და ტვირთების გარკვეული კატეგორია იცვლება ხოლმე და ჩვენც ვუყურებთ მას ანალიზის დროს. მაგალითად, 2017-ში გარკვეული მშრალი ტვირთების კატეგორია საერთოდ არ არსებობდა და 2018 წელს ახალი კატეგორია გაჩნდა და სწორედ ეს არის მშრალი ტვირთების კატეგორია, განმარტავს გიორგი ჩერქეზიშვილი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახური საქართველოს საზღვაო სივრცეში და პორტებში ბათიმეტრულ სამუშაოებს მსოფლიოს წამყვანი ჰიდროგრაფიული ტექნოლოგიების მწარმოებელი კომპანიების მიერ დამზადებული აპარატურით ახდენს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახური აქტიურად მუშაობს საზღვაო სივრცეში მცურავი გემებისათვის ზუსტი მონაცემების მისაწოდებლად, რათა თავიდან იყოს აცილებული საზღვაო ინციდენტები და უზრუნველყოფილი იყოს ნაოსნობის უსაფრთხოება. ჰიდროგრაფიულმა სამსახურმა კი გაგრაზე მოახდინა ეკოლოტის მოდერნიზება. ახალი სისტემა თავის მხრივ მოიცავს თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამის პროგრამულ უზრუნველყოფას, რომელიც ბათიმეტრული აზომვითი სამუშაოების პროცესში ზუსტი მონაცემების მოპოვების საშუალებას იძლევა. თაფლის საბჭო უკვე შექმნილია. ეს ინფორმაცია გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან გვაცნეს. მათი თქმით, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი 30 იulis საბჭოსთან დაკავშირებით შეხვედრასაც გეგმავს, სადაც საზოგადოება უფრო კონკრეტულად გახდება ინფორმირებული საბჭოს საქმიანობაზე. ივნისში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა თაფლის სექტორის წარმომადგენლებთან გამართა შეხვედრა, სადაც აღნიშნა, რომ საქართველოს ბიომრავალფეროვნებიდან გამომდინარე აქვს პოტენციალი აწარმოოს მაღალი ხარისხის თაფლი და ეკონომიკის
და ამასთან სამინისტროს ინფორმაციით საერთაშორისო ბაზარზე დამკვირვებლებისათვის იქმნება სწორედ თაფლის საბჭო. კერძოდ საჯარო და უწყებების ერთობლივი გეგმის შემუშავებისათვის მნიშვნელოვანი გაერთიანება. მაკა ასათიანის და მისი ოჯახის წევრების სალომე ასათიანისა და ლუიზა თავართქველძის სახელით კი ადვოკატმა გიორგი გვენეტაძემ სასამართლოში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. გვენეტაძის თქმით, სარჩელში მოთხოვნილია, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მოარყოს მის მიერ 5 ივლისს გამოქვეყნებულ კვლევაში კორუფციის რისკები სასამართლო სისტემაში, კორუფციის რისკების შემცველ საქმეებში მოხსენიებული შეპსი აკას პარტნიორებს შორის დავა და გავრცელებული ცილის მწამებლური და მცდარი პატივისა და ღირსების შემნახავი ინფორმაცია მაკა ასათიანისა და მისი ოჯახის მიმართ. სუსმა 15 სააფთიაქო დაწესებულებაში ფსიქოტროპული საშუალებების უკანონო რეალიზაციის ფაქტები გამოავლინა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა თბილისსა და გორში 15 სააფთიაქო დაწესებულებას სხვადასხვა დასახელების ფსიქოტროპული საშუალებების რეცეპტების გარეშე შესყიდვის მიზნით ექსპერიმენტი ჩაატარეს და დაადასტურეს გარემოება, რომ დაწესებულებებში ფსიქოტროპული საშუალებების რეალიზაცია უკანონოდ ხდებოდა. სააფთიაქო დაწესებულებებს შორის არის შეპსე ენძელა, შეპსე ნალი, შეპსე ფარმა, ამასთან ჩხრეკე შედეგად ამოღებულია დიდი რაოდენობით გადამალული ფსიქოტროპული პრეპარატები, ეგრეთ წოდებული შავი ბუღალტერია და აფთიაქების საქმიანობის ამსახველი კომპიუტერული მონაცემები. თურქულ კომპანიას, რომელიც ქართული სახელმძღვანელოების ბეჭვდის ტენდერში მონაწილეობს, ერთი წიგნის ბეჭვდა ყველაზე ძვირი 4 ლარი უჯდება. სახელმწიფო შესყიდვების ოფიციალურ ვებგვერდზე ფასტაცხრილია წარმოდგენილი, რომლითაც თითოეული სახელმძღვანელოს ღირებულებაა გათვლილი ამ კომპანიის მხრიდან და ამ ცხრილის მიხედვით ყველაზე ძვირი წიგნი არის 4 ლარის და 4 თეთრის ღირებულების, ხოლო ყველაზე იაფი 1 ლარის და 60 თეთრის. გაიმარჯვებს თუ არა თურქული კომპანია ქართული სახელმძღვანელოების ტენდერში, ეს უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. კომპანიას პრეისკურანტის სავარაუდო ღირებულებაზე 1,763,000 ლარით ნაკლები ფაცი აქვს დაფიქსირებული. რამდენიმე დღის წინ კომპანია RMG-მ გარემოს დაცვითი პროგრამის პრეზენტაცია გამართა, რომელიც პირდაპირ გარემოზე ზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანას უკავშირდება. ამ მიმართულებით კომპანიამ საკონსულტაციო კომპანია Golden Associate-თან თანამშრომლობა დაიწყო. პრეზენტაციას ბრიტანელი ექსპერტი საიმონ ალდრიხიც ესწრებოდა. RMG-მ 2018-20 წლების გარემოს დაცვითი პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის პრეზენტაციას მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე ამ დარგის მრავალი სპეციალისტი ესწრებოდა. პროექტის ფარგლებში საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიამ Golden Associates-მა RMG-სთან თანამშრომლობით გარემოზე ზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანის მიზნით სამოქმედო გეგმა შეიმუშავა. ძიმე მრეწველობის მიუხედავად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასარგებლო წიაღისეულის მომპოვებელმა კომპანიებმა განახორციელონ გარემოს დაცვითი ღონისძიებები. რათა საწარმო საქმიანობიდან გამომდინარე, მართოთ დაბინძურება საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად. RMG-s პროექტთან დაკავშირებით გასათვალისწინებელია ის ისტორიული გარემოს დაცვითი მემკვიდრეობა, რომელიც კომპანიას ჰქონდა. ჩვენი კომპანია უზრუნველყოფს ისეთი ღონისძიებების დაგეგმვას, რათა ყველანაირი პრობლემა იყოს გადაჭრილი და რა თქმა უნდა, ეს გადაჭრის გზები პასუხობდეს საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებს. RMG-s მიერ წარმოდგენილი გარემოს დაცვითი გეგმა მოიცავს 100-მდე ღონისძიებას, რომელიც ძირითადად ნიადაგის, წყლის და ჰაერის მიმართულებებს უკავშირდება. როგორც RMG-s წარმომადგენლები ამბობენ, 30-მდე პუნქტი უკვე დასრულებულია. ხოლო მათ ნაწილზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. დღეს იყო პრეზენტაცია RMG ჯგუფის გარემოს დაცვითი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილის გარემოს დაცვითი პროგრამის მიმდინარეობის შესახებ, რაც ბუნებრივია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია, აქედან გამომდინარე, რომ გამოწვევებით სერიოზულია. ეს პრობლემები ბუნებრივია გროვდებოდა წლების განმავლობაში. კომპანიას აქვს ახალი ხედვა, ახალი პერსპექტივები და შესაბამისად, თუ გარემოს დაცვითი ღონისძიებები არ იქნება მაღალ დონეზე და მაღალი სტანდარტების შესაბამისად გატარებული, ას კარგავს ყველა სამთო მოპოვებითი ქმედებები. გარემოს დაცვითი საკითხების დარეგულირების მიზნით კომპანიას საჭირო სამუშაოების შესასრულებლად გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გონივრული ვადები დაუდგინა, ხოლო რაც შეეხება პროგრამის ჯამურ საინვესტიციო ღირებულებას, RMG ამ კუთხით 30 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს.
ჩვენი დაანონსებული თემები გრძელდება, როგორ იმუშავებს და რის შეცვლას დაპირდა ხალხის რჩეულებს პრემიერ-მინისტრის გუნდის შესაბამისი წევრებთან ერთად ასევე ეკონომიკური მიმართულებებით. მოდი ახლა ეს ნაწილი მოვიხილოთ, მეგობრებო. ყოფილი და მოქმედი პრემიერ-მინისტრების სამთავრობო პროგრამების ეკონომიკური პასაჟები, განსაკუთრებული დაკვირვებით ნინი ლონგურაშვილმა გადაიკითხა, სრულად განსხვავებულ ამპლუაშია ის დღეს თქვენს წინაშე და წარმატებული ეთერი ვუსურვოთ მას. ნინი დილამშვიდობის გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ჩემს დღევანდელ ჩართვას მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპით დავიწყებ, რომელმაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2018 წლის მაისში წინასწარი ოფიციალური სტატისტიკით 7.5% შეადგინა, რაც პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მისი წინამორბედის კვირიკაშვილის კაბინეტის სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას დაუკავშირა. როგორც ყველამ ვიცით, კვირიკაშვილმა გადადგომის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სწორედ ქართული ოცნების გუნდთან ეკონომიკურ პოლიტიკაზე აზრთა სხვადასხვაობა დაასახელა. გამოდის, რომ ბახტაძის კაბინეტის ეკონომიკური პოლიტიკა მისსავე შეფასებაზე დაყრდნობით მნიშვნელოვნად განსხვავებული აღარ უნდა იყოს კვირიკაშვილის ეკონომიკური გუნდის ხედვებისგან. ამიტომ გადავიდეთ ოფიციალური დოკუმენტის შედარებაზე. კვირიკაშვილის კაბინეტის სამთავრობო პროგრამა ორი გვერდით ნაკლებია მოქმედი კაბინეტის პროგრამაზე, რომელიც პარლამენტმა რამდენიმე დღის წინათ დაამტკიცა. სამთავრობო პროგრამის გვერდების რაოდენობა 58-დან 56-მდე არის შემცირებული. მოდი აქ მაშინ ესეთი რამ გავაკეთე. მე რაც წავიკითხე ახალი პროგრამით ეკონომიკური რეფორმების ნაწილში, სხვათა შორის ჯერ კიდევ კვირიკაშვილის დროს დაწყებული ლარიზაცია და ასევე კიდევ ახალი ტერმინი ინდუსტრიალიზაცია გაჩნდა და არის ჩამატებული. მე მაინტერესებს შენგან რა ხდება კვირიკაშვილის, გიორგი კვირიკაშვილის ავტორობით შედგენილ სამთავრობო პროგრამაში, აი ზუსტად აი ამ მიმართულებებით. გიორგი, სხვათა შორის ეს მიმართულება ძველში ნახსენებიც არ არის, სხვა დანარჩენი ნაწილები კი კაპიტალის ბაზრის რეფორმა, საპენსიო რეფორმა, საჯარო კერძო პარტნიორობის სისტემის განვითარება და სახელმწიფო ინვესტიციების მართვა და პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეფორმა. ზუსტად ანალოგიური არის, რაც კვირიკაშვილის კაბინეტის პროგრამაში იყო გაწერილი. ცალკე მინდა აღვნიშნო სხვათა შორის ინდუსტრიალიზაციის წერის შესახებაც. პირველ რიგში ის, რომ ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ ჯერ კიდევ პირველ საჯარო გამოსვლისას ახსენა სიტყვა ინდუსტრიალიზაცია, ხოლო აი რა არის ჩაწერილი აი ამ პროგრამაში. ხარისხობრივი და ტექნოლოგიების ტრანსფერზე ორიენტირებული ინვესტიციების მოზიდვა ასევე წარმოადგენს ქვეყნის ინდუსტრიული განვითარების მნიშვნელოვან ხელშემწყობ ფაქტორს. ქვეყნის ინდუსტრიული განვითარების მიზნით საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს შესაბამისი სისტემური ანალიზის განხორციელებას ქვეყნის ფარდობითი უპირატესობების გამოსავლენად, რაც საშუალებას მოგცემს ინდუსტრიულ დარგებს შორის გამოვლენილი უპირატესობების შესაბამისად ხელი შევუწყოთ კონკურენტული უპირატესობების მქონე დარგების განვითარებას, რაც თავის მხრივ განაპირობებს ეკონომიკის სტრუქტურის გაუმჯობესებას, დივერსიფიკაციის ზრდას და ექსპორტზე ორიენტირებულობას. შეხვედრამ ჩაიარა საქმიან და გულთბილ ატმოსფეროში, რაღაცა ეგეთი შეგრძნებები მიჩნდება ხოლმე ამ უკითხვისას, ვიდრე ცხადია რაღაცა უფრო დეტალებზე გავალთ. ნინი, ეკონომიკის სამინისტროსთვის ენერგეტიკის მიერთება მოხდა ჯერ კიდევ კვირიკაშვილის პერიოდში და გადაწყვეტილებით. აი ამ ნაწილში რას აანონსებს ბახტაძე ან რის ცვლილებას გეგმავს? გიორგი, რაც შეეხება ენერგეტიკას, ამ ნაწილში კვირიკაშვილის მთავრობის ენერგეტიკული პოლიტიკის უმთავრესი მიმართულება იყო ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოებისა და დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლება, რაც არ შეცვლილა ახალ პროგრამაშიც. ყველაფერი ანალოგიურად არის გაწერილი. და ბოლოს ტურიზმსაც მინდა შევეხო, ამ მიმართულებით ახალი პროგრამიდან ამოღებული არის ნაწილი, სადაც ეწერა, რომ გაუმჯობესდება მონაცემთა მოპოვებისა და ანალიზის, ასევე სექტორის განვითარების შეფასების მეთოდოლოგია. სხვა დანარჩენი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, მარკეტინგული აქტივობების გააქტიურება მიზნობრივ და პოტენციურ თუ შიდა ბაზარზე, დაცული ტერიტორიების გაფართოება და ეკოტურიზმის ხელშეწყობა და ზამთრის კურორტების შემდგომი განვითარება, ყველა ეს ნაწილი ზუსტად იგივენაირად არის გაწერილი ახალ პროგრამაში, როგორც იყო ძველში. მუშაობის პროცესში, როდესაც ძველსა და ახალ პროგრამას ერთმანეთს ვადარებდი, განსაკუთრებული ცვლილებები არ ჩანს. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, სხვაობა არის ძველსა და ახალ დოკუმენტ შორის სიტყვების გადანაცვლება და მცირედით წინადადებების შემცირება. მადლობა ნინის. შემდეგი სტუმარი სიმონ ჯანაშიას შემდეგ, რომელიც გასაგები მიზეზების გამო აქცენტირებას განათლების რეფორმაზე აკეთებდა, უკვე არის ჩვენთვის კიდევ ერთი საპატივსაცემო სტუმარი. იგი გიორგი ხიშტოვანია, PMCG-ის კვლევითი მიმართულებების დირექტორია და სწორედ ამ სტატუსით არის გიორგი დღეს ჩვენთან, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ აქტიურია საზოგადოებრივად და ბევრი მიმართულებით შრომობს. გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის.
ერთის თქმა შემიძლია, რომ ჩვენ გვიწევს ძალიან რთული და იმავდროულად მარტივი ამოცანის ამოხსნა, შედარება, დადარება ორი ხედვისა, უნდა ვცეთ პატივს გუნდურობას და მიმართებას, პროგრამისადმი ერთგულებას, მეორეს მხრივ მინიმუმ ორთავე თუ ტრიო არა განვეკუთვნებით კატეგორიას, რომ როცა იცვლება მთავრობა, გადასახედია რადიკალურად არა მხოლოდ პირადის შემოქმედებამ, არამედ ერთგვარად ხედვების, მაშინ რატომ შეიცვალა მთავრობა ამ კითხვაზე მინიმუმ პასუხი უნდა მიგვეღო. ეკონომიკურ ნაწილზე რა ძირითადი გამოწვევები დაინახე განახლებულობიდან გამომდინარე, გისმენყურებოდ. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ ინდუსტრიალიზაციით, ეს საინტერესო თემა არის და ახალი თემა არის. ნუ აქ მე აცვლილებასაც ვხედავ არის რომ დაიწყება სავარაუდოდ თუ პოლიტიკა მართლა განხორციელდა მიზნობრივი ღონისძიებების განხორციელება სახელმწიფოს მხრიდან იმისთვის რომ კონკრეტული ინდუსტრიები წახალისდეს პირდაპირ ან ირიბად და მოხდეს ამ ინდუსტრიების გაძლიერება. წინა პრემიერ-მინისტრის დროს ამ ნაწილში უფრო საბაზრო მიძგომა იკვეთებოდა, ანუ ჩვენ ხელს უწყობთ ყველა მიმართულებით ყველა სექტორს და ის სექტორები, რომლებიც არიან უფრო კონკურენტუნარიანი, ისინი განვითარდებიან, გამოიყენებენ ამ შესაძლებლობას. როგორც ჩანს, თუ მართლაც დავადექით ამ 21 საუკუნის ინდუსტრიალიზაციის გზას, პროგრამები, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, პირობითად ავიღოთ აწარმოე საქართველოში, იქნება უფრო მიზნობრივი და დარგობრივ ნაწილს გულისხმობს, სადაც კონკრეტულად რაღაც პირველ ეტაპზე შეიძლება მოხდეს რაღაცა მიმართულებების, კონკურენტული მიმართულებების განსაზღვრა და შემდეგ მიზნობრივად აი ამ დარგებში სახელმწიფო ჩართულობის გაზრდა. ანუ პირობითად, მაგალითად, წახალისდება ახალი ტექნოლოგიები, არ წახალისდება რაღაც სხვა შაქრის წარმოება, ხო? რაღაცა ნიშნები ამის უკვე იკვეთებოდა კვირიკაშვილის დროსაც, როდესაც პირობითად ისევ აწარმოე საქართველოში რაღაც კონკრეტულ დარგებს მიზნობრივად ხელს უწყობდა, როგორც იყო მაგალითად კინოინდუსტრია იყო ერთ-ერთი ესეთი მიმართულება, ჩაი იყო ესეთი მეორე მიმართულება, ოღონდ ჩაიზე უკვე რამოდენიმე სააგანტო ერთად მუშაობდა. ახლა შეიძლება უფრო გაძლიერდეს ეს და აქედან გამომდინარე, აი ეს იყოს ასე ვთქვათ სახელმწიფოს ინდუსტრიალიზაციის პოლიტიკის ნაწილი, როცა ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა კონკრეტულ სექტორებს იდენტიფიცირება მოვახდინოთ კონკრეტული სექტორების რისი გაკეთება შეგვიძლია ყველაზე კარგად და მე სახელმწიფო ამ სექტორებში ჩაერთოს უკვე აქტიურად როგორც მოთამაშე, რომელიც ხელს უწყობს ბიზნესს. სასურველი ამით შემოიფარგლოს ეს ყველაფერი და არა როგორც სახელმწიფომ თქვას, რომ მე ვიქნები, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა ინდუსტრიალიზაციის და მე დავიწყებ უკვე წარმოების პროცესს. ეს არის ერთ-ერთი რისკი, მეორე რისკი არის ის, რომ მას შემდეგ რაც გამოვავლენთ ამ სექტორებს, მე არ აღმოჩნდეს ისე, რომ რატომღაც დავიწყოთ მე ამ სექტორების დაცვა უცხოელი კონკურენტებისგან და აი ეს უკვე არის ის რისკები, რასაც ინდუსტრიის საფრთხეები სერიოზულია. ამის საფრთხე სერიოზულია, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯი არის ძალიან გასაგები, მისაღები, დავადგინოთ სად ვართ ძლიერები, მეორე ნაბიჯი არის გასაგები და ასევე მისაღები, ჩემი აზრით, რომ თქვათ, რომ როგორ დავეხმაროთ ჩვენ სექტორებს, რომლებიც არიან კონკურენტუნარიანი, უკვე გაზარდონ თავიანთი კონკურენტუნარიანობა და როგორც მინიმუმ მაგალითად იმპორტის ჩანაცვლების ნაწილში ან ძველადიან პერსპექტივაში ექსპორტის მიმართულებით გაძლიერდნენ, მაგრამ აი აქედან უკვე იწყება რისკები. რისკი იმის, რომ სახელმწიფო არ იყოს კმაყოფილი კერძო სექტორით და თვითონ დაიწყოს ესე ვთქვათ აქტიური ინდუსტრიალიზაცია და სახელმწიფო გახდეს მოთამაშე ბაზარზე და კიდევ უფრო დიდი რისკი დავიწყოთ იმით, რომ მოდი ახლა ცოტა ხნით იმისთვის რომ ჩვენი სექტორები უფრო გაძლიერდნენ, შევზღუდოთ იმპორტი, ასე ვთქვათ, უცხოურ კონკურენტები ცოტა უარეს მდგომარეობაში ჩავაყენოთ და ამით გავაძლიეროთ ჩვენი სექტორები, რაც არის რისკი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. კიდევ ერთი, რომელიც ამ პროგრამაში არის ჩანაწერი, ხარჯების ოპტიმიზაციას ეხება და მცირე მთავრობის ნაწილში პრინციპში გარკვეული მოლოდინებით შეგვიქმნა ამ განაცხადებამ. თუმცა კვირიკაშვილის მიერ შემცირებულმა სამინისტროების რაოდენობამ რიცხვებში არანაირი
არანაირი განსაკუთრებული სხვაობა არ მოქცა. როცა ვკითხულობთ ამ პროგრამას, სადაც წერია, რომ გაგრძელდება ხარჯების ოპტიმიზაცია და ეს თანხები პრიორიტეტულად გადანაწილდება განათლებაზე, იქ დასახელებული არის ინფრასტრუქტურა, მაგრამ იმ პუნქტში არა, თუმცა შემდეგ პუნქტში არის ჯანდაცვა და სოციალური თანხები კიდევ გამყოფილი. აი ეს ჯერ პირველ რიგში თქვენი აზრი მაინტერესებს ერთიან ხედვას რამდენად გაძლევს საბეჭდებას, რომ ეს არის ერთიანი ხედვის ნაწილი, როცა ინფრასტრუქტურაზე და სოციალურ ხარჯების ერთდროულად ზრდაზე ვსაუბრობთ და ეკონომიკურ ზრდასაც ვანონსებთ და მეორე მცირე მთავრობის ვთქვათ კონცეფცია რამდენად გიქმნით თქვენ მოლოდინს რომ ხარჯები შემცირდება. ნუ ის კომენტარები ყოველთვის პოლიტიკური კომენტარები რაც იყო გაშვებას არავის სამსახურიდან არ აპირებენ და აი სხვა რითი შეიძლება ვთქვათ იგივე ხარჯების შემცირებას ველოდოთ ამ პროგრამით თქვენ რამე თუ იპოვეთ. კი ბატონო. მცირე მთავრობა ძალიან საინტერესო ხედვაა, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ ის ახალი ჩანაწერი, რომელიც ასე ვთქვათ სამთავრობო პროგრამაში გაჩნდა. დავიწყებ იმით, რომ მე ვფიქრობ პირველ ეტაპზე უნდა ასე ვთქვათ გავმარტოთ რა შეიძლება ვიგულისხმოთ მცირე მთავრობაში. პირველი განმარტება არის, რომ უბრალოდ ცენტრალური ხელისუფლების აპარატი არის მცირე. ეს ანუ ცოტა ადამიანი არის საჯარო სამსახურში, ცენტრალურ აპარატში, მაგრამ ეს მაინდა-მაინც არ ნიშნავს აპრიორი, რომ სახელმწიფო სამსახურში ცოტა ადამიანი მუშაობს, იმიტომ რომ შეიძლება უბრალოდ გულისხმობდეს იმას, რომ ჩვენ ვაძლიერებთ დეცენტრალიზაციას, ჩვენი ცენტრალური აპარატი, ანუ მთავრობა არის მცირე მასშტაბის და უბრალოდ ფუნქციები ნაწილდება მუნიციპალიტეტებზე და შესაბამისად მცირე მთავრობა უბრალოდ გულისხმობს ნაკლები ფუნქციის შესრულებას მთავრობის მხრიდან და მეტი ფუნქციების გადანაწილებას მუნიციპალიტეტებზე. პირობითად ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ინტერესი. ანუ გადაწყვეტილების მიმღებების რაოდენობის, ანუ პასუხისმგებელი პირების რაოდენობის შემცირებაა ეს, თუ პირიქით გამრავლება, იმიტომ რომ იგივე ამ სტუდიაში საუბრობთ, რომ რაც უფრო მცირე ადამიანი იქნება გადაწყვეტილების მიმღები, მას უფრო მეტად მოუწევს, მეტი დრო დასჭირდება რეალურად ბევრ მიმართულებაზე გადაწყვეტილების მისაღება და არავის არ ექნება ბერკეტი, იგივე 7 მინისტრიდან, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოს. ანუ აქ ორი საკითხია. ერთი, თუ ჩვენ ფიქრობთ, რომ მცირე მთავრობა გულისხმობს ნაკლებ ფუნქციებს, უნდა ველოდოთ ნაბიჯებს, რომ მთავრობა იტყვის, რომ რაღაცებს აღარ გავაკეთებ მე და გადაუნაწილებ ბიზნესს. ანუ საერთოდ აღარ გავაკეთებ, ანუ მაგალითად რაღაცა ტიპის ზედამხედველობას აღარ განვახორციელებ მე, არამედ საერთოდ არ განხორციელება მიმართულებით ზედამხედველობა, ან კერძო სექტორი განახორციელებს. მეორეა რომ ამას აღარ გავაკეთებ მე, არამედ გააკეთებს მუნიციპალიტეტი. პირობითად, აი სიმონმა ძალიან კარგად ილაპარაკა სკოლებზე, პირობითად ავიღოთ ერთ-ერთი დაანონსებული დიდი რეფორმა, რომ სკოლების მართვა გადავა მუნიციპალიტეტების საპასუხისგებლობაში. შესაბამისად, ამ ნაწილში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ მე პირადად ვფიქრობ, რომ მცირე მთავრობა სწორი ხედვაა, მაგრამ ამ მიმართულებით, ორივე მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები. ნაკლების საკითხი უნდა ეხებოდეს მთავრობას და მეტი საკითხი უნდა გადააბაროს მან დამატებით მუნიციპალიტეტს. ეხლა რაც შეეხება პერსონალს. აი პერსონალის საკითხია ძალიან საინტერესო. იმ შემთხვევაში თუ ამ მიმართულებით ნაბიჯები გადაიდგა, ავტომატურად დღის წესრიგში დგება პერსონალის შემცირების საკითხი. თუ ჩვენ ნაკლებ ფუნქციებს ვიღებთ მთავრობის სახე, ვაკისებთ მთავრობას და ამავდროულად მეტი ფუნქციები გადადის მუნიციპალიტეტ დონეზე, აპრიორი უნდა შემცირდეს სახელმწიფო აპარატი. თუ ეს არ მოხდა, მისი ეფექტიანობა კიდევ უფრო შემცირდება, იმიტომ რომ ყავს უფრო მეტი ადამიანი და გვაქვს ნაკლები საქმე. თუ აქედან გამომდინარე ცოტათი დამაბნეველი იყო თავის დროზე პრემიერ-მინისტრის განცხადებები, აქედან გამომდინარე რომ მცირე მთავრობა გულისხმობს სახელმწიფო აპარატის შემცირებას. თუ ეს არ ხდება, მისი ეფექტიანობა კიდევ უფრო უნდა შემცირდეს წესით და რიგით, იქიდან გამომდინარე რომ ნაკლებ საქმეს აკეთებს მეტი ადამიანი. რაც შეეხება სამინისტროების შემცირებას, აქაც საინტერესო ხედვა, აშკარად დგას დღის წესრიგში, როდესაც მართველი გუნდი ამ საკითხს განიხილავს, ეს არის ჩემი ვარაუდი, რომ ბევრი სამინისტრო ართულებდა კოორდინაციას. ანუ შესაბამისად, რაღაცა მსგავსი ფუნქციების გადაფარვა ხდებოდა, მაგალითად იმას, რასაც აკეთებდა განათლება, მსგავს აკეთებდა ახალგაზრდობა, მსგავს აკეთებდა კულტურა და შესაბამისად ხედვა არის, რომ ეხლა ერთი
სამინისტროს პირობითად ეს გადაფარვები შემცირდება, მთავრობა იქნება უფრო ეფექტიანი. რო ხდებოდა ეს ფაქტია. აშკარად ყველაფერი რომ კარგად დაწყობილად წარმოვიდგინოთ, რომ ესე შესრულდა, როგორც ჩვენ თქვათ, ეხლა აღვიქვით ეს პროგრამა და გვაქვს თანხები, რომელიც უნდა გადავანაწილოთ. პრიორიტეტები ჩამოვთვალე, რომელიც ეკონომია მივიღეთ? ხო, რაღაც თანხები გვაქვს, გავზარდეთ ბიუჯეტი და ასე შემდეგ. თქვენ რა აღვიქვით, აი როგორც წეგან ვახსენე, იმ სამი მიმართულება, რომელიც ამ სამთავრობო პროგრამაში ერთად და მე ცალკე კიდე სოციალური მიმართულება არის გამოყოფილი. რა პრიორიტეტს ირჩევს მაინც მთავრობა ამ სრულიად რადიკალური, თქვათ, ხარჯებიდან? აი ეს უკვე საინტერესო საკითხია. ანუ მოდი დავუშვათ, რომ მართლა მოხდა თანხების დაზოგვა, ეს ჯერჯერობით არ იკვეთება, ანუ არ ჩანს. ამიტომ თქვი, იდეალურად წარმოვიდგინოთ ამიტომ დავუშვათ იდეალური სცენარი, რომ ხო მართლაც მოხდა ამ მცირე მთავრობის კონცეფციის რეალიზების შემდეგ თანხების დაზოგვა, ეხლა სად მიემართება ეს თანხები? ძალიან სწორი მიმართულება მივეცით, ანუ რა შესაძლებლობები გვაქვს? ერთი ინფრასტრუქტურა, მეორე სოციალური ხარჯები, ანუ გავიზარდოს ინფრასტრუქტურაზე, სოციალურ ხარჯებს, მესამე განათლება, მეოთხე ვამცირებთ გადასახადებს. გადასახადების შემცირება არ დგას როგორც ჩანს დღის წესრიგში. მე ვფიქრობ, რომ ინფრასტრუქტურის მნიშვნელობა არ გაიზრდება და შესაბამისად ორი დანიშნულება შეიძლება მიეცეს ამ თანხებს, ერთი რომ გაიზარდოს განათლების დაფინანსება, მეორე გაიზარდოს სოციალური პაკეტი. მე უფრო ვარაუდობ, რომ სოციალური პაკეტის გაზდაზე იქნება საუბარი და რატომ ვარაუდობ, თუ ორი წუთი ამასაც ვიტყვი, ძალიან ბევრი საუბარი არის აი ინკლუზიურობაზე. იყო ჩემი ბოლო კითხვა. ვერ გაგიშვებდი აქედან იმ გამოცდილებით და განათლებით, რაც გაქვს, რომ ანუ რამდენად ხო აი ინკლუზიურობა არის ძალიან საინტერესო თემა და მე ვფიქრობ საინტერესოა განსამარტად რა. ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი ორგანიზაცია თუ ქვეყანა სხვადასხვა დასკვნებში ერთ რამეს ყველა აფიქსირებს, რომ ჩვენი ქვეყანა ვითარდება არათანაბრად. რას ნიშნავს? ჩვენ არ ვიზდებით როგორც ეკონომიკა იმის ხარჯზე, რომ მეტი ადამიანი მუშაობს, არამედ ჩვენ ვიზდებით იმის ხარჯზე, რომ ნაწილი მოსახლეობის, რომელიც არის დასაქმებული, მისი პროდუქტიული ხარისხი იზრდება და მისი შემოსავლიანობა იზრდება. ხოლო და ეს არის მცირე ნაწილი მოსახლეობის. ხოლო უფრო დიდი ნაწილი ვერ ახერხებს, რომ ასე ვთქვათ, აუბას ხელი არ მიუწვდება იმ სიკეთეებისადმი შესაძლო ვერ მდიდრდება, ვერ იღებს აი იმ სარგებელს, რასაც ჩვენ აი ამ 7.9%-იანს დაზე რომელზეც ყველანი ვამაყობთ, აი ამ 7.9%-იანის დის საფუძველი არ არის ერთობლივად კეთილდღეობის და მოსახლეობაში, არამედ ძალიან მცირე ნაწილი მოსახლეობის სარგებლობს ამით. სარგებლობს არის ამ კონტრიბუტორი ამის და აქედან ნახულობს სარგებელს. შესაბამისად, ინკლუზიურობა რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ თანაბრად მოხდეს საზოგადო, ანუ განვითარება შეეხოს ყველას. რასაც დღეს ვერ ვახერხებთ. ვერ ვახერხებთ რატომ? განათლება, ამიტომ არის განათლება ერთ-ერთი დიდი საკითხი. განათლებაზე ხელმისაწვდომობა არა აქვს მოსახლეობის დიდ ნაწილს. პრობლემაა სკოლები აიღეთ, უნივერსიტეტები აიღეთ, ყველგან იგივეა. მოწყვლად ჯგუფები ვერ ახერხებენ სკოლის დონეზე კარგი განათლების მიცემას. ბავშვებისთვის, მე უმაღლესის დონეზე და მე მთელი ცხოვრება ადამიანი არის გაჭირვების სიღარიბის ზღვარზე. ამიტომ არის ყველა რჩევა, რასაც გვაძლევენ უცხოელი პარტნიორები, განათლება არის პრიორიტეტი. შესაბამისად, იმისთვის რომ მივახციოთ ამ ინკლუზიურობას, განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. და შესაბამისად, აი ეს ინკლუზიურობა გულისხმობს რას? ყველას შეეხოს კეთილდღეობა. ყველა იყოს ბედნიერი. ყველა იყოს ბედნიერი და აქედან გამომდინარე დაუბრუნდეთ იმ ძველ საკითხს, ხო, იმ სოციალურ თემები. ძალიან დიდი რისკია, რომ ჩვენ ორი გზა გვაქვს, ხო, გზა გვაქვს რა, მართლა მთლიანი აქცენტი გაკეთდეს განათლების თემებზე, სკოლა, უმაღლესი განათლება, პროფესიული განათლება გახდეს სახელმწიფო არ იქნება იმ წამიერი ეფექტის მომცემი. და მეორე საკითხი იმის ნაცვლად, რომ ამაში ჩაიდოს მთელი სახელმწიფო ძალისხმევა, უბრალოდ გავაგრძელოთ ახალი სოციალური პროექტებით მოსახლეობის იმის ნაწილის, რომელიც მართლა სიღარიბის ზღვარზეა, აი ამ ზღვართან ახლოს ყოფნა იმისთვის, რომ სოციალური პროტესტი არ მოხდეს. და ეს იქნება მათი გამოძახილი ინკლუზიურობაზე. ახალი სახელმწიფო პროგრამებით არ მოხდეს აი ამ ასე ვთქვათ, ჭყალებში ინკლუზიურობის მოზრუნველყოფა. შესაბამისად, ძალიან და ის ნაბიჯები, რაც იდგმება ჯერჯერობით, გვეუბნება იმას, რომ ამის რისკია ძალიან მაღალი. მაღალია რისკი იმის, რომ აი ეს დაზოგილი თანხები, ან დამატებითი შემოსავალი ისევ არ მიემართოს ერთჯერად
მოკლევადიან პროექტებზე. ხო და გაგიშვებთ ბევრი საქმე გაქვთ. გიორგი, ორთავენ ვიცით, რომ ამ ბიუჯეტს ჩვენსას 12 მილიარდიანს ჩვენი თითეული გადასახადის გარდა ჯამში რაღაცა გამოწია 300 კომპანია ავსებს. მაშინ რა გამოდის იმ ლოგიკით, რაც ბძანე? თუ ეს ყველაფერი წარიმართა ისევ, წარმოვიდგინოთ ეს ძიმე სურათი სოცპაკეტებისკენ. წარიმართა კვლავ ამ თემისკენ, ინკლუზიურობის გასამართლებლად კვლავ წარიმართა გადასახადის გადამხდელთა თანხები და არა ის კლასიკური გზა. მაშინ სად გადის ზღვარი ინკლუზიურობის სუბიექტივიზმის და ობიექტივიზმისა, როცა ისევ ჩვენივე ფულით დაფინანსდება, ისევ მათივე ფულით დაფინანსდება ინკლუზიურობის დაბალანსების ამგვარი მოდელი. ანუ რამდენად სწორად მიგაჩნია? მე არ მიმარჩიე სწორად. და გონია რომ ამის რისკი არის მაღალი. აბრალებენ სოციალური მიდრეკილებების გამო, ხო? ყოფილ პრემიერ-მინისტრს აბრალებენ ულტრა უკვე თავიდან იყო მემარჯვენე, მე ულტრა ლიბერტარიანი. არის უკვე ლიბერტარიანელი და ძალიან მალე გამოაცხადებენ. შლიქებს და იმას დაახატავენ. ბენდუხიძეზე უფრო ლიბერტარიანელად გამოაცხადებენ კვირიკაშვილს, მაგრამ ნამდვილად აი თუ მართლა ვხედავთ რისკს და მოდი მაინც რისკებზე ვილაპარაკოთ, რისკი არის იმის, მაღალი რისკია ჩემი აზრით იმის, რომ ახლანდელმა მთავრობამ დაუშვას შეცდომა და უფრო ასე ვთქვათ, მოკლევადიანი და ასე ვთქვათ, სოციალურ, პოლიტიკურად პოპულარული სოციალურად ასე ვთქვათ, სოციალურ ცთუნებებს ახყვეს. და ეს გამომდინარეობს იქიდან და მარტივი ახსნა აქ ამას. იქიდან გამომდინარე კი არა, რომ ეს ჩვენი ახალი მთავრობა არ არის ასე ვთქვათ, არ აცნობს საბაზრო პრინციპებს. მიზეზი თუ რატომ შეიცვალა მთავრობა, ანუ გვაქვს 7.9%-იანი ზრდა, ასეთი ზრდა არ ქონია მგონი 6-5 წლის განმავლობაში კვარტალური. აქედან გამომდინარე, ეკონომიკური მდგომარეობის ძირითადი ინდიკატორი საგარეო ვაჭრობა იზრდება, ექსპორტი იზრდება, ზრდა გვაქვს 7%. ყველაფერი მაგრამ მაინც მთავრობის ცვლილების ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ ზუსტადაც იმ მთავრობამ ვერ მოახდინა ინკლუზიურობის უზრუნველყოფა. შესაბამისად, ამ ინკლუზიურობის საკითხი არის ასე ვთქვათ, ამ მთავრობის მნიშვნელოვანი თემა. იქიდან გამომდინარე, მან უნდა მოახერხოს და რაღაცა გარდატეხა მოახდინოს. განათლება არის 10-20 წლიანი პროექტი, სოციალური დახმარებები არის ხისიერი. რისკი აქედან გამომდინარე ძალიან მაღალი. გიორგი ხიშტოვანი, PMCG-ის კვლევითი მიმართულებების დირექტორი, მადლობა მას სტუმრობისთვის, რომ გაგახალისოთ ვიდრე გიორგის გავაცილეთ. მე მაინც გონია, რომ ინკლუზიურობა ჩვენში ითარგმნება როგორც UNICEF-ი. ესეთ ზედმეტ სახელი შერჩა ცვლილებებს და ასე რომ წორწოდეთ ყველა ნებისმიერი UNICEF-ის კვლევის გამოქვეყნებისას. რეკლამის დრო არის TV პირველზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სამთავრობო პროგრამის გარდა კიდევ რა შეიძლება წაიკითხოთ ამას წიგნის დროში გვეტყვიან თან ზაფხულის დასვენების და არაჩვეულებრივ გარემოს პარალელურად რომელიც აგვისტოში დარწმუნებული რომ ბევრს ელოდება შესაძლოა უკვე დაიწყო ბევრს შეჩვეულება მოკლედ წიგნის დროს სამყაროები ნინია მაჭარაშვილი და დათო გორდელაძე გვერდებიან და ძალიან საინტერესო სტუმარს აკვაცნობენ დილა მშვიდობის მე იმედი მაქვს რომ სამთავრობო პროგრამაზე უკეთეს საკითხავზე ვისაუბრებ დღეს ყოველ შემთხვევაში ამის იმედს მაძლევს ჩვენი სტუმარი შვებულებების სეზონი დაიწყო. გადატვირთული და სტრესული სამუშაო სეზონის შემდეგ ქალაქი ხალხისგან იცლება. ზოგი ზღვაზე მიდის, ზოგი მთაში, ზოგი საზღვარგარეთ სამოგზაუროდ, თუმცა ყველა მათგან საზაფხულო საკითხავი სჭირდება. წიგნები, რომლებიც მეგზურობას გაუწევენ ყველგან. გამნიშნულობა აქვს პლაჟზე მიეფიცხები მზე, სამაგში მოთავსდები თუ მილანიდან ვენეციამდე მანძილი გაქვს გასავლელი მატარებლით. კარგი საკითხავი ყველა გარემოს უხდება. გამოცდილ მკითხველს კარგად მოეხსენება, რომ ზაფხულში წასაკითხს წიგნ სპეციალური შერჩევა სჭირდება, რადგანაც არათუ ხასიათი არ უნდა გაგიფუჭოთ, არამედ პირიქით თქვენი კარგი განწყობის სტიმულატორი უნდა იყოს მთელი დასვენების განმავლობაში და სასიამოვნო მოგონებების ნაწილი გახდეს. შესაძლოა ჩვენი დღევანდელი სტუმარის ლექციას დასწრები ხართ, ინტერნეტში მისი გამოსვლა მოგისმენიათ, ან ესე წაგიკითხავთ, მაგრამ არასოდეს მიგიღიათ მისგან რჩევები საზაფხულო საკითხავის შესახებ. თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი, მთარგმნელი და ლიტერატურის გურუ ზაალ ჩხეიძე დღეს სწორედ ზაფხულში წასაკითხ წიგნებზე გვესაუბრება. ასე რომ მოიმარჯვეთ კალამი და ბლოკნოტი და ჩაიწერეთ პროფესიონალის რჩევები. შემდეგ კი გაიქცეთ წიგნის მაღაზიებში და მოიმარაგეთ საზაფხულო საკითხავი. ზაალ ჩხეიძეა ჩვენი სტუმარი. დილა მშვიდობის ზაალ, დიდი მადლობა. ასე ადრიანად რო გვეწვიე, მაგრამ ჩვეულ ამპლუაში ხარ. სანამ გადავიდოდეთ კითხვებზე, მე აუცილებლად მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო, რომ ზაალ ჩხეიძე პირადად ჩემთვის არის ლიტერატურის საზომი და მისი რჩევები პირადად ჩემთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ყოველთვის. ანუ ვერ შევიდავები, იმიტომ რომ ჩემთვისაც ასეა. მოდი დავიწყოთ შენით, პირადად შენით, შენ ხარ პროფესიონალი. კითხვა არის შენი პროფესია. შენი საქმის ნაცვლი ადამიანების კითხვის მეეკუთვნები, ვისაც კითხვაში ფულს უხდიან. ხო და აი ამაზე არის ჩემი პირველი შეკითხვა. რადგანაც კითხვა არის შენი ყოველდღიური საქმიანობის ნაწილი და ამას უყურებ როგორც პროფესიონალი, სწორედ ისე. შემოგრჩა თუ არა იმის უნარი და იმის პრივილეგია, ასე ვთქვათ, რომ ტექსტი წაიკითხო მკითხველის თვალითაც და მასში არ ეძებო რაღაც შეცდომები, სტრუქტურა, წერლის ხედვა და ასე შემდეგ და უბრალოდ მიიღო სიამოვნება. აი ზაფხულში წამოწესადმე და წაიკითხო წიგნი მკითხველის თვალით. ეს უნარი შერჩენილი გაქვს ისევ? ძალიან მძაფრად. მე მგონი პირიქით ის მეორე უნარი, რომელსაც ამდის შედარებით ნაკლებად მაქვს და მე მგონი ყოველთვის ნაკლებად მქონდა. ეს რომ რაღაცა კარგი მოთხრობა ან რომანი წაიკითხე და გაგეხარდა და გადაირიე, კი არის. თან მან მეორე მომენტიც არის, რომ ანუ ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ეს რაღაცა სიხარული და აქტუალობა და სიამოვნება უკავშირდება არა მხოლოდ შინაარსობრივ ან ნარატიულ ან ასე შემდეგ მხარეს, არამედ უკავშირდება კიდე ვთქვათ პროფესიულ მხარესაც არის ვთქვათ. რაღაცა ისეთი შეიძლება მკითხველისათვის ხშირად შეუმჩნეველი ხერხი, რომელიც მწერალმა გამოიყენა და კარგად გამოიყენა და შე რო დაინახავ და გაგიხარდება, რომ აი ყოჩა ხრა კარგია. ზაალ, მე კითხავ, რამდენი წიგნი გადადე საზაფხულოდ და რა წიგნებია და რომლებს ურჩევდი აქედან კიდე ჩვენ მსმენელს? ანუ პირადად ჩემთვის რაც გაქვს გადადებული, ამით დავიწყოთ, ხო? ზაფხულები წავიდე. კი, არა ხო. მე ზაფხულში ესეთი ტრადიცია მაქვს ხოლმე, რომ ახალ წიგნებს, განსაკუთრებით აგვისტოში, ახალ წიგნებს შედარებით იშვიათად ვკითხულობ. და მაქვს ჩემი მარადიულად საზაფხულო წიგნები, რომლებსაც ვკითხულობ ყოველ ზაფხულს. მაგალითად ეს არის დონ კიხოტი, ლაზარიო ტორმესელის ცხოვრება, სამი მუშკეტერი, მძიდად სათავგადასავლო ლიტერატურაა ხოლმე, ან ისეთი ტექსტები, რომლებიც წლის განმავლობაში წავიკითხე, რაღაცა ძალიან მომეწონა და კონკრეტული პასაჟები, ხო, მიბრუნება უფრო სიამოვნების მიღებისთვის, ვიდრე ინფორმაციული დამახსოვრებისთვის.
მაშინ ესე გკითხავ, რომელი ახალი წიგნები წაიკითხე ამ წლის მანძილზე, რომელიც ყველაზე ძალიან მოგეწონა, რომელიც შეეძლოთ ჩვენ მაყურებელს საკითხული არ ქონდეს და შედარებით ახალი იყოს ქართველი მაყურებლისთვის, რომელს ურჩევ მოკლედ რა. ბოლო და უკანასკნელი რაც ესე ძალიან ახალი წავიკითხე იყო რომენ გარის ახალი წიგნი მოთხრობების კრებული ჩიტები სასიკვდილოდ პერუში მიფრინავენ ძალიან მაღალი დონის ის არის მოთხრობების კრებულით როდის ვისიამოვნე ესე თან რომენ გარი არ არის ესეთი მწერალი და მით უმეტეს ქართულ თარგმანებში არ არის ესეთი მწერალი რომ ყველა მისი წიგნის ნდობა შეიძლებოდეს არ არის ნამდვილად ეგრე ის ბევრს წერდა და ხო მისი ნაწარმოებები ხატრული დონით ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისაგან მაგრამ ეს წიგნი ძალიან მაღალი ხარისხისა და დონის არის ეს დანამდვილებით შეიძლება ითქვას. ეს არის ეკატერინე სუმბათაშვილის თარგმანი. ძალიან კარგი თარგმანია, კი, ნამდვილად ძალიან მაღალი რანგის და ისეთი ტექსტი. მოდი ასე ვთქვათ. ანუ რჩევებზე რო გადავიდეთ. წარმოიდგინე რომ შენ ახლა გისმენს საშუალო სტატისტიკური ქართველი მკითხველი, რომელსაც ყოველდღიურად წიგნის კითხვისთვის დრო არჩება. ანუ აი მაგალითად კვირაში ერთხელ თუ შეყიდავს ან თვეში ერთხელ ნუ რას ვიზამთ ასეთია რეჟიმი აი ასეთ ადამიანებს რას ურჩევ შეიძლება მათ არ აქვთ დრო რაღაც შეფასებები იკითხონ და ასე შემდეგ ანუ რის მომარაგებას ურჩევ ზაფხულში საკითხი ჩვეულებრივი ესეთი მნიშვნელოვნად გაცვეთილი და აღიარებული კლასიკის გარდა რაც გინდა ზაფხულში იკითხე და იარა და როცა გინდა მაშინ იკითხე და კენი და ისეთი სახელების გარდა რომელიც და ისეთი წიგნების გარდა რომელსაც თქვა არ ჭირდება მაინც და მაინც რჩევა და წიგნის მაღაზიაში რო შედიხარ და თაროზე დაინახავ ნუ ხვდები რომ რაღაცა ისეთია შეიძლება წაიკითხო ვიფიქრე რომ ბოლო წელიწადში ალბათ და შეიძლება ბოლო 2 წელიწადშიც ქართულ წიგნის ბაზარზე გამოჩნდა წიგნები რომელზეც არ ულაპარაკიათ ყოველ შემთხვევაში მე არ შემხვედრია რომ ბევრი ულაპარაკიათ და რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს მკითხველისათვის ბევრი კუთხით როგორც სხვათა შორის ქართველი ავტორების ტექსტები, ესეც ნამდვილად შეიძლება ითქვას, ისე უცხოელი ავტორებიც, მათ შორის ცნობილი ავტორების და მე მგონია რომ ზაფხულშიც და არა მხოლოდ ზაფხულშიც ის წიგნები შეიძლება მაგალითად რო დავასახელოთ რომელია ეგეთი ძალიან ცნობილი თარგმანი ცნობილი ავტორის აი მაგალითად მარკესის ქართულ იმაში სრულიად უსამართლოდ დავიწყებული ძალიან პატარა წიგნი მოგზაურობა აღმოსავლეთ ევროპაში ეს არის სრულიად ფანტასტიკური ტექსტი მით უმეტეს ქართველი მკითხველისთვის ფანტასტიკური ტექსტი არა აღმოსავლეთ ევროპაში იმიტომ რომ ის არის ძალიან მაღალი ხარისხის ტექსტია და ძალიან ბევრ სხვა წიგნთან შეიძლება დაკავშირება აი იგივე სვეტლანა ალექსეევიჩთან ან ნებისმიერ სხვა ავტორთან ვინც ამ პერიოდის ქვეყანაზე ლაპარაკობს. მავზოლეუმზე აქ კარგი და ჩეხეთზე და პრაღაზე და ასე შემდეგ. თანამედროვე ქართულ ლიტერატურაზეც უნდა გითხრა რა წაიკითხე ბოლოს და რომელს ურჩევ შესაბამისად ულაპარაკოთ თამთა მელაშვილის გერმანელების საქართველოში. ეს არის თავი რომ დავანებოთ იმას რომ ქართული ლიტერატურისთვის ძალიან სპეციფიურ და ახალებურ სტილში არის ტექსტი დაწერილი. ვფიქრობ რომ ალექსეევიჩის გავლენა ძალიან ცხადი და აშკარაა ამ შემთხვევაში ეს კი ამ წიგნზე კონკრეტულად, იმიტომ რომ ესეც რეპორტაჟული ტექსტია პრინციპში, ოღონდ განსხვავებით თქვათ აი ამ ცნობილი ბელორუსი ავტორისაგან ეს უფრო ნოველისტიკის ჟანრში უფრო გადის ვიდრე რომანისა, თუმცა მხატვრული თვალსაზრისით სრულიად უმაღლესი კლასის ნამუშევარია. მე ძალიან იშვიათად მინახავს ამ რანგის, ასე ვთქვათ, ლიტერატურული, თუნდაც შეფარული ლიტერატურული ოსტატობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ პრინციპში ეს ტექსტი არის რეალური ამბები. ოღონდ ავტორი არაჩვეულებრივად ახერხებს იმას, რომ თავად ეს ნარატივი, რომელსაც მთავარი პერსონაჟები ყვებიან, იმგვარად არის დაჭრილი და იმგვარად არის, ასე ვთქვათ, აკინძული, რომ ნებისმიერი ლიტერატურული ხერხი და მეთოდი, რომელიც შეიძლება ვთქვათ გურმა მკითხველს, რომელთაც შეიძლება მკითხველმა ისიამოვნოს, არა მხოლოდ ვთქვათ ინფორმაციული აღქმით ტექსტისა, აქ შეხვდებათ და ძალიან მაღალი ხარისხის წიგნია.
როგორც ყველა ლიტერატურის კარგი სპეციალისტი, ჩვენ სიძუნწე გახასიათებს რჩევებში, ამიტომაც უნდა გამოგტყუო მაინც რამდენიმე ისეთი კიდე კაშკაშა სახელი. მოდი ისეთ ლიტერატურაზეც უთხრათ მაყურებელს, რომლებშიც მოქმედებაც აი ზაფხულში ვითარ, მაინც ზაფხულისკენ მივიწევ. სადმე კურორტზე იქ იხლათება მოვიდა, ადამიანებს შეძლებენ საკუთარი თავი იპოვონ. ესეთი რა გახსენდება ყველაზე კარგი? ყველაზე კარგი რაც ამ ბოლოს დავიკითხე ეგეთი. იმიტომ რომ რაღაც სულ ესე წერენ რომ აიმე კარგი საზაფხულო წიგნი გვირჩიეთ. ხო, კარგი საზაფხულო წიგნი არის ლიოსას 5 კუთხე. იდეაში შეიძლება ეს არ იყოს ბრწყინვალე რომანი, განსაკუთრებით ავტორის სახელიდან გამომდინარე, მაგრამ ნამდვილად კარგი საზაფხულო წიგნია. იშვიათად რომ ესეთი კარგი საზაფხულო წიგნი იყოს, ისევე როგორც თქვა ეკოს საცდელი ნომერი და ქართულად კი ეკოს ეს წიგნიც აი ზაფხულში სრულად არაჩვეულებრივი იქნებოდა. მეც მომეწონა. კი და იხალისებს ძალიან ამ კითხველი მნიშვნელოვნად ასე ვთქვა. ზალ, ჩვენ მაყურებელს უთხარით, რომ შენ გარდა ლიტერატურა თუცოდნების ახარ ასევე მთარგმნელი და მე მაინტერესებს ამჟამად თუ თარგმნი რამე, ჩვენ გვახსოვს შენი თარგმანები იგივე ბუკოვსკის თარგმანი და ამჟამად თუ მუშაობ რა? ამჟამად გამომცემლობასთან არავისთან ესე კონტრაქტით არ მუშაობ. მე მიყვარს ხოლმე ისე სახლში ვაკეთებ და მე რომ მიდიხარ და ეუბნები რომ აი დავამთავრე წიგნი და თუ გინდათ გამოეცით მცემლობა. ამ წუთას თარგმნი ბუკოვსკის. ბუკოვსკის ისე. ხო, რაღაცა რომანს. როგორც იტყვიან მარტო მუშაობ და რა ვიცი როდის შეიძლება გზა, მაგრამ ხო, ამ თვალსაზრისით ისეთი მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, არაფერი უფრო ის არის უფრო სიამოვნების მიღების პროცესია. სხვა შორის აი ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი რაც ზაფხულთან დაკავშირებით წამიკითხავს და რომელიც სამწუხაროდ ქართულად არ არის გამოცემული, მაგრამ თარგმნილი არის და თარგმნილი 1-15 წლის წინ. ეს არის მარგარეტ დიურასის რომანი მოდერატო კანტაბილე. ეს არის სრულად ფანტასტიკური და არაჩვეულებრივი, არ მახსოვს ეხა ვისი თარგმანია. გამომცემლობების გასაგონად იყო ალბათ. ეს არის ძალიან დიდი ხნის წინ 2000-იანი წლების დასაწყისში საუნჯეში არის დაბეჭდილი. ვორდის ფაილი არსებობს? არ ამგონია, ანუ ვორდის ფაილი არ ამგონია რომ არსებობს, მაგრამ და ჟურნალებში არის დაბეჭდილი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ცხადად საზაფხულო წიგნი, რაც წამიკითხავს ამ თვალსაზრისით. ზოგადად მე რატომღაც ესე მეჩვენება, რომ ფრანგი მწერლები, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ფრანგი მწერლები ყველაზე უფრო სასიამოვნოდ წერენ ზაფხულზე და ისეთ წიგნებს, რომლებიც ჩემთვის ზაფხულთან ასოცირდება. ქართულად სხვა შორის ცოტას თარგმნიან ხოლმე. მაღალ არა ფრანგებს ბევრს თარგმნიან, მაგრამ ისეთ ლიტერატურას, რომელიც ისეთია, როგორ გითხრათ, არაგენიოსების, არაგენიალურ წიგნებს, საშიშ წიგნებს ხარ თარგმნიან, მაგრამ არაგენიალურ ხო, აი ეგეთ წიგნებს, რომლებიც საქვეყნოდ შეიძლება აღიარებული არ არის, ეგეთებს იშვიათად თარგმნიან ხოლმე ჩვენში, ბევრი მიზეზის გამო, რა თქმა უნდა. აი მაგალითად ზაფხულში წასაკითხი წიგნების ქართულად არ არის ოღონდ, ზაფხულში წასაკითხი წიგნები ერთ-ერთი ყველაზე უკეთესი რაც წამიკითხავს და ვფიქრობ, რომ ზაფხულში წასაკითხი წიგნია ზუსტად არის ამინ მაალუფის რომანები, თანამედროვე ფრანგი ავტორისა, ლეონ აფრიკელი არის ესეთი. ძალიან შეიძლება ნარატიული თვალსაზრისით არც თუ მაღალი დონის წიგნი, მაგრამ სტილისტური თვალსაზრისით ალბათ ერთ-ერთი უბრწყინვალესი ნამუშევარი, რაც კი შეიძლება თანამედროვე ესეთ შედარებით იოლ მწერლებში ავტორმა მონახოს. კი ამ კითხულმა მონახოს. ძალიან დიდი მადლობა ზალ, გისურვებ წარმატებას, სასიამოვნო ზაფხულს და ბევრ ახალ საინტერესო წიგნს. ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა დათოსდანინია ძალიან საინტერესო სტუმრისთვის და რა თქმა უნდა ჩაუნათვალისათვის რომელმაც ალჩხეიძემ ჩვენს მაყურებელს და ჩვენ გაგვიზიარა. მე მგონი არაჩვეულებრივი შესაძლებლობა და პალიტრა იმისათვის რომ კარგი წიგნი ავარჩიეთ ამ ზაფხულისათვის. ვინც ვერ მოახერხა პასა და ფურცლით ყველა თქვა დასახელების და ავტორის ჩამოწერა, დარწმუნებული ვარ რომ მიაგნებს შესაბამის მისამართზე BMG-ზე და რა თქმა უნდა ჩვენს Facebook გვერდზე ამ ბლოგს და ამ ჩამონათვალს და ბევრსაც საინტერესოს გაუზიარებენ მე უკვე ჩვენს მკითხველებს. მადლობა მას სტუმრობისათვის და რუბრიკისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
რეკლამის შემდეგ შევეცდებით ახლა გავარკვიოთ რა განსხვავება და მსგავსება იყო მაკროეკონომიკურ სტაბილურობასა და მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების ხედვებში წინა და ახალ მთავრობას შორის. ლევან თაღიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, დილა მშვიდობისა. გისმენთ ყურადღებით. კი ბატონო, წინა მთავრობის ბოლო ფინანსთა მინისტრი თავად მამუკა ბახტაძე იყო. მან მოსახლეობას თავის სხვადასხვა საგადასახადო ინიციატივებითა და ბანკების მიმართ ხმაურიანი განცხადებებით დაამახსოვრა, რომელიც მისი თქმით სასტარტო კაპიტალზე ხელმისაწვდომობის პრობლემას ეხებოდა. რაც შეეხება წინა სამთავრობო პროგრამას, ჩემს ჩართვაში ვეცდები მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზე და მცირე და საშუალო მეწარმეობის მხარდაჭერაზე გავამახვილო ყურადღება. მაკროეკონომიკური სტაბილურობის კუთხით წინა მთავრობის პრიორიტეტები იყო ხარჯების ოპტიმიზაციის უწყვეტი პროცესი, სახელმწიფო ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით შენარჩუნება იმ დონეზე, რომელიც საკრედიტო რეიტინგებსა და დადებით საინვესტიციო იმიჯს უზრუნველყოფს. ასევე ნახსენები იყო ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის ეფექტიანი კოორდინაცია, მასშტაბური პროექტების დაფინანსება, ბიუჯეტის გამჭვირვალობის გაზრდა, ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის ხელშეუხებლობა და ლარით დაკრედიტების გაზრდა. რაც შეეხება ახალ მთავრობის პროგრამას, რომელიც მეთაურის თავად ყოფილი ფინანსთა მინისტრია, წინა მთავრობასთან შედარებით მხოლოდ ორი პრინციპი ემთხვევა ერთმანეთს. დანარჩენი მაკროეკონომიკური სტაბილურობის ნაწილში უბრალოდ არ არის ნახსენები. ეს ორი დამთხოვა ეხება ხარჯების ოპტიმიზაციის უწყვეტ პროცესს და მთავრობის ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან სტაბილური დონის შენარჩუნებას. ასევე ვალის აღებას გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდის ხელშემწყობის საინვესტიციო პროექტების დაფინანსებისთვის. რაც შეეხება ახალ კომპონენტებს, სოციალური გასაცემლების ზრდა, საპენსიო რეფორმის დაფინანსების საჭირო რესურსების მობილიზება და საბიუჯეტო დეფიციტის დაბალი მაჩვენებლის შენარჩუნებაა დამატებული ახალ სამთავრობო პროგრამაში. დანარჩენი პრინციპები კი არ არის ნახსენები. ლევან, გითხარი, მაკროეკონომიკური სტაბილურობის ნაწილი სულად გასაგებია, მაგრამ განსხვავება და მსგავსება მცირე და საშუალო მეწარმეობის ხელშეწყობის კუთხით სამთავრობო პროგრამაში. დაინახეთ თუ არა სხვაობა ამ მსგავსება? სხვაობა ნამდვილად იყო. მთავრობის შედარებით ძველ პროგრამაში წერია, რომ მცირე და საშუალო საწარმოებს მნიშვნელოვანი როლი ენიჭება მდგრადი და ინკლუზიური ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფაში. მათი განვითარებისთვის მთავრობამ პრიორიტეტი პროგრამა აწარმოეს საქართველოს მიანიჭა, რომელიც ექსპორტის ხელშეწყობისა და ინვესტიციების მოზიდვის კუთხით მუშაობს. ასევე ხაზი გაესვა სავაჭრო მისიებისა და მიზნობრივ გამოფენებში მონაწილეობას, ინვესტიციების მოზიდვას, კომერციული მრჩევლების ინსტიტუტს, სტარტაპ საქართველოს ბიზნეს ინკუბატორის პროგრამებს და ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს. ახალი მთავრობა ექსპორტზე მეტად აქცენტს ფინანსებზე ხელმისაწვდომობაზე აკეთებს, თუმცა კვლავ უჭერს მხარს აწარმოეს საქართველოს პროგრამას. ასევე საექსპორტო პოტენციალის მქონე კომპანიების განვითარებას. ახალი კომპონენტი, რომელიც ნახსენებია პროგრამაში, არის სექტორული და ღირებულებათა ჯაჭვში შემავალი კომპანიების კლასტერების განვითარება. მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ახალი ინსტიტუტის განვითარება და ასევე ის მეგობრული დაბეგვრის შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმი, რომელიც 1 ივლისიდან ამოქმედება და მცირე და საშუალო საშემოსავლო გადასახადის განაკვეთს 5-ჯერ შეუმცირებს ბიზნესმენებს, ასევე 5-ჯერ გაიზრდება მცირე ბიზნესის ერთობლივი შემოსავლის შეზღუდვის ნორმა. ამაზე გარკვეული კითხვები კიდევ გვრჩება, მაგრამ მოგვიანებით გითხარი, მოდი რეზუმირებისკენ წავიყვანო თავად მინისტრებზე. რაზე აკეთებდა აქცენტირებას ჯერ მამუკა ბახტაძე, შემდეგ ივანე მაჭავარიანი და რა იყო მათთვის პრიორიტეტული? მამუკა ბახტაძე საკუთარ განცხადებებში აქცენტებს ყოველთვის გადასახადების შემცირებაზე, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასა და სასტარტო კაპიტალის ხელმისაწვდომობაზე აკეთებდა. ივანე მაჭავარიანის მთავარი გზავნილები კი ძირითადად პროცესების გაციფრულება და დიჯიტალიზაცია, ასევე გადახდის უნარობის კანონის მიღების დაჩქარება იყო. გასაგებია. ლევან, მადლობა. ეს იყო ძირითადი ალბათ ის განსხვავებები და მსგავსებები მაკროეკონომიკურ სტაბილურობასა და მეწარმეობის განვითარების ნაწილში, რაც ჰქონდა წინა და ახლანდელ მთავრობას და უნდა ითქვას, რომ პრიორიტეტები განსხვავებულია, თუმცა რაიმე რადიკალური ცვლილება მაშინ ნამდვილად არ მომხდარა. მეტ დეტალს უფრო გავარკვევთ ჩვენი სტუმრისგან იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ კარგახანია არ ყოფილა თანაწამყვანის ამპლუაში. ეფრემ ურუმაშვილი არის ჩვენთან ერთად. დღეს არ ვისაუბრებთ გამონაკლისია ბლოკჩეინზე, თუმცა დარწმუნებული ვარ ამ თემას შემდეგ კვირაში დავუბრუნდებით. რემი დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისთვის. რა შეგვიძლია დავამატოთ? პრინციპში ლევანმა პუნქტობრივად და მუხლობრივად ამოწურა ყველაფერი 56 და 58 გვერდიან პროგრამებს შორის სხვაობა და მსგავსებაც იმავდროულად ჩვენ მთელი დილა ამ პროგრამების შედარებას დაუთმეთ და ელენე კვაჭილაშვილი, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთება, ასევე მას უძღვნის გადაცემის ანალიტიკის დიდ ნაწილს. რა შეხედავთ მსგავსებას და სხვაობას? გიორგი, მინდა აღვნიშნო, რომ ბატონი პრემიერ-მინისტრი
რაც ასე ვთქვათ, მთავრობის წევრი გახდა. იქიდან მოყოლებული საკმაოდ საინტერესო საგადასახადო და ეკონომიკურ ცვლილებებს აანონსებს. დაწყებული მცირე მეწარმეობის მხარდაჭერით, გაგრძელებული საგადასახადო კუთხით ისეთი სერიოზული რეფორმა, როგორიც იყო DRG-ს ავტომატური დაბრუნება და ეხლა უკვე საკმაოდ მალე ჩაირთვება ახალი პროცესი DRG-ს ელექტრონული დაბრუნება, ანუ ადამიანური ფაქტორების გამორიცხვა. გაგრძელებული იმით, რომ ასე ვთქვათ, მისი ყველა ასე ვთქვათ დაპირება თითქმის შესრულებულია, რაც მან გააკეთა დეკემბრის თვეში, რაც შეეხებოდა მისი ფინანსთა მინისტრობის პერიოდს და მინდა აღვნიშნო, რომ მამუკა იყო ბოლო 6 წლის განმავლობაში ყველაზე აქტიური ფინანსთა მინისტრი, რაც ასე ვთქვათ, თუ შევადარებთ იმ რეფორმებს და იმ პერიოდს, რაც მან დაყო ფინანსთა მინისტრად, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, მისი მოღვაწეობა, ვთქვათ, იმ მონაკოჩი საკმაოდ ბევრი დაპირება გააკეთა და თითქმის ის დაპირებები, რაც გააკეთა, ყველა რეალობაში მოიყვანა ბიზნესთან მიმართებაში. პლუს ამას მე მინდა აღვნიშნო ორი ასე ვთქვათ გამოკვეთილი დაპირება და ორი გამოკვეთილი ასე ვთქვათ ეკონომიკური ხედვა, რაც გააჩნია ახალ პრემიერ-მინისტრს. ეს არის პირველი ის, რომ მან აიღო ვალდებულება საგადასახადო წნეხის დაწევა 25%-მდე 2020 წლამდე. ასეთი ვალდებულება, ასეთი გაცხადებული ვალდებულება დღემდე არც ერთ პრემიერ-მინისტრს არ აუღია და ის, რომ ბოლო პერიოდში ხდებოდა საგადასახადო წნეხის გაზრდა, არა პირდაპირ გადასახადების გაზრდის ხარჯი, არამედ არა პირდაპირ გადასახადების გაზრდის ხარჯი, ამ შემთხვევაში საუბარი აქციზე და იყო ტენდენცია, რომ ასე ვთქვათ, გადასახადების ზრდა პერიოდულად ხდებოდა. ახალმა პრემიერ-მინისტრმა გასცა დაპირება, რომ ეს ზრდა აღარ მოხდება პირველი და მოხდება პირიქით ამ აქცია, ანუ მოხდება საგადასახადო წნეხის დაწევა. ეს არის საკმაოდ კარგი ინდიკატორი ინვესტორებისათვის და ჩვენი პარტნიორებისათვის, რომლებიც ხედავენ, რომ ეს ახალი მთავრობა ორიენტირებულია გადასახადების დაწევაზე და პირდაპირ აქვს ვალდებულება აღებული ამ წნეხის 25%-მდე შემცირებაზე. დაახლოებით დღეს არის 26.5 და აღებული აქვს ვალდებულება, რომ ამას შეამცირებენ 25-მდე და პლუს კიდე ერთი საკმაოდ სერიოზული მაკროეკონომიკური ასე ვთქვათ დაპირება, რაც ბახტაზე მგაცა, ეს არის სამთავრობო ხარჯების შემცირება მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დაპირება, ანუ აქაც ჩვენი პარტნიორები და ინვესტორები ხედავენ, რომ მთავრობა აკეთებს, ასე ვთქვათ, ისეთ დაპირებას, რომელიც პირდაპირ აისახება მთავრობის და ქვეყნის ეკონომიკური სიჯანსაღის, ასე ვთქვათ, მიმართულებით, რაც საკმაოდ კარგი დაპირება. ანუ მაკროეკონომიკურად იყო აღებული ორი მნიშვნელოვანი ვალდებულება, ერთი საგადასახადო წნეხის შემცირება 25%-მდე და მეორე სამთავრობო ხარჯების შემცირება GDP-სთან მიმართებაში, რაც საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, სასტარტო მაჩვენებელი ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო კლიმატისათვის და ინვესტორების უფრო მეტი ინტერესისათვის. შენ თქვი, რომ მან რაც ფინანსთა მინისტრობის ეს დაანონსა, შეასრულა. ჩვენ BMG-სთან ინტერვიუს დროს მაგალითად დავით პაპიაშვილი ამბობს, რომ შესაძლებელია ჯერ კიდევ DRG-ს ავტომატურ დაბრუნებასთან დაკავშირებული პირობა, რომელიც არ მუშაობს, მან რამდენიმე კრიტერიუმი ჩამოთვალა და მინდა რომ მაშინ ამას გაც შენ გაქვს უშუალო შეხება მათ შორის ამ სისტემასთან. მუშაობს თუ არ მუშაობს, შენი კონკრეტული პასუხი მაინტერესებს და ვისთვის არ მუშაობს, ფოსტი პრობლემები არის. ავტომატურად უბრალოდ DRG-ს დაბრუნების რეჟიმი მუშაობს საკმაოდ გამართულად. ეს შეუძლია ნებისმიერმა გადამხდელმა გამოსცადოს და გამოსცადა უკვე ბევრმა გადამხდელმა და დაბრუნებულია უკვე როგორც ანუ ჩემი ინფორმაციით 250 მილიონი ლარზე მეტი და წლის ბოლომდე დაბრუნდება 400 მილიონი ლარი. ეს ბრუნდება დაახლოებით განცხადის ჩაბარებიდან 5 სამუშაო დღეში, ოღონდ აქ საუბარია იმაზე, რომ მაინც ხდება ადამიანური ფაქტორის შარევა, იქიდან გამომდინარე, რომ ხდება ამ დოკუმენტების ატვირთვა და ფიზიკურად ნახულობენ ამ დოკუმენტებს და შემდეგ აძლევენ თანხმობას. ის მექანიზმი, ანუ ის დაპირება, რაც იყო გაცემული, ეს არის ელექტრონულად ავტომატური დაბრუნება, სადაც ადამიანური ფაქტორი თავიდან ბოლომდე გამოიწყება და რომელიც თვისობრივად არის საკმაოდ რთული პროცესი, იმიტომ რომ ის ინოვაციები, რაც აუცილებელია ამდაგვარი ინიციატივის განსახორციელებლად, არის ჩემი ინფორმაციით საკმაოდ ძვირი, იმიტომ რომ ეს თქო იაფი არ ჩდება და ჭირდება საკმაოდ მაღალი
ასე ვთქვათ, კვალიფიციურობა და დრო რომ განხორციელდეს ზუსტად ის ელექტრონულად დაბრუნების სტრუქტურა, რაზეც საუბარი იყო ამ ცვლილებაში და დარწმუნებული ვარ, ის ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ, საკმაოდ კარგი პროფესიონალები არიან. მხედველობაში მაქვს ფინანსის სამინისტროს მომსახურების დეპარტამენტი და დარწმუნებული ვარ, საკმაოდ მალე მიიღო ამასაც ბოლოში. კიდევ ერთი ეს არის არარეზიდენტების რეგისტრაცია ონლაინ, შენ ინვესტორებისათვის საინტერესო გზავნილები ახსენე. ამ ნაწილში რამდენად ველოდებით, თქვათ, დეკლარირებულად უკვე ამ ყველაფრის გამოყენებას? ანა, მე მინდა ასე ვთქვათ, ჩამოვთვალო უცებ რა მიმართულებით გააკეთა, ანუ რა რეფორმები დაანონსდა. ამ წელიწადს ეს არის რეფორმა, რომელიც ეხება ამინისტიას, ანუ 2013 წლამდე დაგრეული ვალდებულებების ჩამოწერას. ეს არის ახალი საგადასახადო კოდექსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ერთი გადაცემა ცალკე უნდა მიუძღვნათ ფინანსის სამინისტროსთან ერთად და შემოსავლების სამსახურთან ახალ საგადასახადო კოდექსი. ჩვენი შეფასება საგადასახადო კოდექსი ის, რომ ჩვენი საგადასახადო კოდექსი დღეს არ ვარგა და ვერ უძლებს ვერანაირი კრიტიკას იმ ფონზე, რომ მხოლოდ ეხება ხუთ გადასახადს და ეს რო ეხებოდეს უფრო მეც რთულად იქნებოდა საქმე. ეს არის გამარტივებული საგადასახადო დოკუმენტების ბრუნვა, ანუ ის 6 ძირითადი საგადასახადო დოკუმენტის ჩამოყვანა ერთ საგადასახადო დოკუმენტზე, რაც დამერწმუნებით იქნება საკმაოდ რევოლუციური რამ ჩვენი მეწარმეებისათვის, იმიტომ რომ ადამიანური რესურსი, ვთქვათ, პროფესიული რესურსი და შემდეგ აღარ იქნება საჭირო და უფრო გაუმარტივდება ცხოვრება. შემდეგი რეფორმა ეს არის საგადასახადო არდგები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი გვისაუბრე ამ სტუდიაში მოგების გადასახადის რეფორმასთან ერთად წლების განმავლობაში და მინდა აღვნიშნო, რომ საგადასახადო არდგები არის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რაც ჩვენს ქვეყანაში უნდა გატარდეს აუცილებლად იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანას მიეცეს მიმზიდველობა მულტინაციონალური კომპანიებისგან. მაგალითად მოვიყვან ერთ მაგალითს, Microsoft-ის საკმაოდ დიდი ბიზნესი, 1/4-ზე მეტი დალისტულია და ასე ვთქვათ, რეგისტრირებულია ირლანდიაში და მოგეხსენებათ, ირლანდია არის ქვეყანა, რომელიც გამოირჩევა ყველაზე მაგალი ეკონომიკური ზრდით მსოფლიოში, მათ შორის ევროპაში და არის ყველაზე მდიდარი ქვეყანა. ამ ქვეყანას აქვს ამდაგვარი პოლიტიკა, როდესაც მულტინაციონალურ კომპანიებს თავაზობს საგადასახადო არდგებს და ამდაგვარი პრაქტიკა აქვს სხვა ქვეყნებსაც ევროპაში. ეს არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები და საკმაოდ კარგი ეფექტიანი პოლიტიკა აქვს და აფრიკულ ქვეყნებს, როცა პირობითად მაგალითად ერთ-ერთმა აფრიკულმა ქვეყანამ Volkswagen-ს შესთავაზა კონკრეტული ინვესტიციის განხორციელების, ასე ვთქვათ, ხარჯი, ეს არის $50 მილიონიანი ინვესტიცია, როცა გაიხსნება Volkswagen-ის ქარხანა, იქ მათ 30 წლიანი საერთო საგადასახადო შეღავების მიცემაზე. ეს არის ონლაინ რეგისტრაციების რეფორმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე აქ მინდა ხაზი გაუშვა ერთ, ასე ვთქვათ, ნეგატიურ გარემოებას, ის რომ ონლაინ რეგისტრაცია უფრო მეტად გააღებს ჩვენს ეკონომიკას და უფრო მეტად წვდომაც გახდის ინვესტორებისათვის დისტანციურად, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, 21 საუკუნის ეკონომიკა მიდის ციფრული ეკონომიკისკენ და ციფრული ეკონომიკის ძირითადი მონახაზი არის, ასე ვთქვათ, ღიაობა, ანუ პლატფორმა, რომელზეც შეუძლიათ მეწარმეებს და ინვესტორებს განახორციელონ, ასე ვთქვათ, თავიანთი ბიზნეს აქტივობა და ბიზნეს აქტივობა მათი რეგისტრაციის და წარმომადგენლობის გარეშე შეუძლებელია და პლუს ამას კიდე მათ უნდა ჰქონდეთ წვდომა ფინანსური ინსტრუმენტებთან და ფინანსური ინსტრუმენტებთან წვდომა გამორიცხულია საბანკო ანგარიშების გარეშე. ჩვენ ამ ნაწილში გვაქვს მე ასე ვთქვათ, უფრო მეტ პრობლემას ვხედავ იმაში, რომ ონლაინ რეგისტრაცია ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პლუს ასე ვთქვათ, უფრო მეტი ინფორმაცია მაქვს მე ფინანსის სამინისტრო აპირებს ონლაინ საგადასახადო რეზიდენტობის მინიჭებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ჩვენ ეს ინსტრუმენტი გვაქვს საკმაოდ რთული სახით. ანუ კონკრეტულად პირს უნდა გააჩნდეს $3 მილიონზე მეტი და უნდა ქონდეს 24,000 ლარზე მეტი შემოსავალი წლის განმავლობაში, რომ მიუხედავად მისი საქართველოში ფიზიკურად ყოფნის, ასე ვთქვათ, 183 დღეზე მეტის, მან მიიღოს ექსტრა ეგრეთ წოდებული საგადასახადო რეზიდენტობა და ამ ნაწილში პრობლემატურია ის, რომ ჩვენ არ გვაქვს მოქნილი, ასე ვთქვათ, საბანკო ინსტრუმენტები, რომელთაც განხორციელდება ონლაინში დარეგისტრირებული ბიზნესის და გადამხდელის რეგისტრაცია, ასევე საბანკო მიმართულებით, რაც სრულყოფილად მისცემს საშუალებას ინვესტორებს განახორციელონ აქტივობა ამ მიმართულებით და საბანკო ნაწილს მე მოგვიანებით დაუბრუნდეთ.
ეს არის ინოვაციური, ასე ვთქვათ, IT სისტემებით ადამიანური რესურსების ჩაანაცვლება, რაც დაანონსა პრემიერმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ 21 საუკუნის ფინანსის სამინისტროს შემოსავლების სამსახური და სახელმწიფო სხვა უწყებები წარმოუდგენელია ამ IT, ასე ვთქვათ, რეფორმირების გარეშე და ამის გამოძახილი იყო ის, რაც ბლოკჩეინის დადერგვას უკავშირდება შემოსავლებს, ანუ ჩვენს ასე ვთქვათ, საგადასახადო სისტემაში ერთ მარტივ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად რა შეიძლება გამოგვადგეს ჩვენ ბლოკჩეინის დანერგვა. როგორც მოგეხსენებათ, ჩინეთის საბაჟო სისტემა აღჭურვილია უკვე ბლოკჩეინით და ბლოკჩეინზე ასე ვთქვათ, რეგისტრაცია ტვირთების და ასე ვთქვათ, ნიშნავს იმას, რომ ონლაინში დაინახავენ ჩვენი მებაჟეები, რა ტვირთი, ასე ვთქვათ, გამბაჟდა პირველ, რა ტვირთი გამოვიდა ექსპორტზე და მოდის იმპორტზე საქართველოში, ონლაინში ნახავენ ინვოის, ონლაინში ნახავენ წარმოშობის სერტიფიკატს. მოგეხსენებათ, საკმაოდ რთული ქვეყანაა ჩინეთი, როცა ხდება ამ დოკუმენტაციის შემდგომ გზაში ბჭყალებში გაყალბება და ასე ვთქვათ, საკმაოდ ბევრი პარამეტრის შეცვლა და ის ტვირთები, რომლებიც 6 დღის შემდეგ შემოვა საქართველოში, ავტომატურად დაინახავენ მებაჟეები 6 დღით ადრე მათი რეგისტრაციისას იმ ძირითად პარამეტრებს და აქ მოხდება, ასე ვთქვათ, ელექტრონულად ავტომატური გამბაჟება, არ მოხდება ტვირთების გაჩერება, ერთადერთი მოხდება ალბათ სკანირება მარტო და ეს იქნება ონლაინ რეჟიმი ბლოკჩეინზე, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაციის გარეშე, რაც იქნება საკმაოდ კარგი ინსტრუმენტი გადადგმული იქითკენ, რომ უფრო გაუმარტივდებათ ცხოვრება იმპორტიორებს და ექსპორტიორებს. ესეთი საკითხი ჩემთვის ბოლოს წინა თემა, იმიტომ რომ მე ბანკებზე უნდა კითხო, რომელიც დაანონსე. მამუკა ბახტაძე ძალიან ბევრი ავანსის გაცემის ფონზე, მათ შორის ნაწილობრივ საკმაოდ მიმზიდველის გუნდის რა რესურს ფლობს ამ ყველაფრის იმპლემენტაციისთვის. ჩვენ ვსაუბრობთ ახალ ტექნოლოგიაზე, ამაზე დეკლარირებული აქვს ფინანსთა მინისტრს, რომელიც სხვათა შორის გააკრიტიკეს არა გაციფრულების გამო, არამედ სხვა საკითხებისადმი ნაკლები ყურადღების გამო, რაც ფინანსთა მინისტრის ვალდებულებებში შედის. მე არ მაინტერესებს პასუხი კითხვაზე, ეს პოლიტიკოსების შესაძლებელია, რამდენად ფლობს ბახტაძე სიტუაციაში. ჩვენი საქმეა, აქვს თუ არა მას რესურსი, თქვენს მიერ ჩამოთვლილი. მის მიერ დეკლარირებული თემები არ დარჩეს სადღეგრძელოების ამბავი. საკმაოდ საინტერესო კითხვაა. ის ადამიანური რესურსი, რაც დღეს გააჩნია ფინანსის სამინისტროს, არის ჩემი შეფასებით საკმაოდ ადეკვატური და გამოწვევებთან შესაბამისობაში და ყველა ის რეფორმა, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში გატარებულა, რა ვიცი, ბოლო ალბათ 15-20 წელია ამ ადამიანების ზუგზე არის გადავლილი. ესენი არიან საკმაოდ გამოცდილი პროფესიონალები, არავიზე ნაკლები, ასე ვთქვათ, პროფესიონალები იმ კუთხით, რომ ისინი, ასე ვთქვათ, დროსა და გამოწვევების ფონზე იზრდებიან, ჩვენ მათთან ყოველდღიური შეხება გვაქვს და ვიცით, რომ ეს ადამიანები არიან ადეკვატურები. ყველა ის რეფორმა, რაც გაკეთდა დღემდე, გაკეთდა ამ ადამიანების ხელით და დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ პატრიოტები არიან ეს ადამიანები იმისათვის, რომ აწი გააგრძელონ ამ რეფორმების კეთება. დარწმუნებული ვარ, რომ ის პასუხისგებლობა, რაც ახალმა პრემიერმა აიღო, იმდაგვარად გააკეთებს და განახორციელებს ამ ჩემს მიერ, უბრალოდ მათ მიერ დაპირებულ და ჩემს მიერ ჩამოთვლილ რეფორმებს, რა ვთქვათ, დაპირებებიც და რა, ასე ვთქვათ, რეფორმებიც მან თავის მინისტრობის მოთვლის შემდეგ გააკეთა. იმ ადამიანების დახმარებით კიდევ ერთხელ ვიძახი იმ პროფესიონალების დახმარებით, რომელიც ასე ეხმარებიან ჩვენს ქვეყანას. ბოლო კითხვა. საქართველოში მოქმედი 16 კომერციული ბანკიდან 11 თუ 20 არის კომპანია ნოდია ურუმაშვილი პარტნიორების კლიენტი, თუ არ ვცდები, დაახლოებით ესეა. მათი დამოკიდებულება და გავაგრძელოთ ის ნარატივი რეზუმირების კუთხით, რა იყო, როცა ახალბედა ფინანსთა მინისტრი, რომლის ბექგრაუნდი არის რკინიგზის უმსხვილესი სახელმწიფო კომპანიის ტოპ მენეჯერობა, გამოდის ესეთი ამბიციური ცვლილებებით, თან იმ ფონზე, როცა ეროვნულ ბანკს რეალურად უკვე დაგეგმილი აქვს სხვადასხვა რეგულაციები, რომელიც საქართველოს ბანკის, TBC ბანკის, ანუ ორი უმსხვილესი ბანკის აღმასრულებელი დირექტორების შეფასებით საკმაოდ სერიოზულად შეცვალა სურათი და ეს იყო მძიმე რეგულაცია. ვციტირებ კახა კიკნაველიძეს.
ერთი რამის თქმა შემიძლია დარწმუნებით, რომ ის ცვლილებები და ის რეფორმები, რაც გატარდა ბოლო დაახლოებით 9 წლის განმავლობაში საბანკო სექტორთან მიმართებაში, იყო გარკვეულწილად ინოვაციური და გარკვეულწილად მძიმეც იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა რეფორმირება იმ კუთხით, რომ მოხდა შეზღუდვა ფინანსურ რესურსზე წვდომის იმ ნარატივიდან გამომდინარე, რომ ჭარბვალიანობა, ანუ ის ხალხი, ვისაც არ ჰქონდა ანუ თავის ფინანსურ საშუალებებთან მიმართებაში არ მოეხდინათ უფრო მეტი ვალდებულებების აღება. ის რაც მოხდა, ანუ გლობალური თვალსაზრისით თუ შევხედავთ ჩემი გადმოსახედიდან, ის რომ ქვეყანა იყოს ჯანსაღი ფინანსური, ასე რომ ვთქვათ, შესაძლებლობებით და არ იყოს ის პრობლემატიკა, რასაც ქვია ჭარბვალიანობა, რაღაც ეტაპზე ეს რეფორმები იყო გასაკეთებელი. უფრო, ასე ვთქვათ, უფრო რთული წარსული აქვს ამას, იმიტომ რომ ეს პრობლემები გრძელდებოდა წლების განმავლობაში და ვიღაცას უნდა დაეწყო ამაზე ზრუნვა და კარგი იყო რომ ეს დაწყებულიყო უფრო ადრე, იმიტომ რომ უფრო, ასე ვთქვათ, კარგ შედეგებს მივიღებდით დღეს და ასე ბჭყალებში მტკივნეულად არ აისახებოდა თუნდაც იმ ადამიანებზე, ვისაც აღარ აქვს, ვთქვათ, ამ რესურსებზე დღეს წვდომა. თუმცა ის რეფორმები, რაც რისი დაანონსებაც მოხდა პრემიერის მხრიდან, თუნდაც ის რომ მცირე მეწარმეებზე გადასახადის შემცირება 5ჯერ და ზღვრის გაზდა 5ჯერ, ხო? ეს არის ის რეფორმები, რომლებიც გრძელვადიან პერიოდში ამ ადამიანებისათვის მოიტანეს შედეგს, ანუ სარგებელს და ის თომა რაც დღეს აქვს შეზღუდული, დარწმუნებული ვარ, საკმაოდ მალე მათ, ასე ვთქვათ, გადამხდელ უნარიანობა ქაღალდზე წაღუდგებათ. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ხორემი ურომაშვილი რემი დაანონსა პრინციპში შემდეგი კვირის ერთ-ერთი მთავარი თემა. მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ანალოგიური ხაზი მთელი დღის განმავლობაში გავაკეთოთ, როგორც დღეს დილიდან დავიწყეთ და გრძელდება ვიდრე ანალიტიკამდე და საუბარია ფინანსთა სამინისტროს და სხვადასხვა ექსპერტების ჩართულობით საუბარი იმ რეფორმებზე, რომელიც ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრად ყოფნისას დაანონსა. მამუკა ბახტაძემ საინტერესო იქნება შემოსავლების სამსახურის და სხვა მიმართულებების ხელმძღვანელთა და რიგით თანამშრომლთა თუ საჭიროა ჩვენ ნებისმიერ სათავარ დაუთმოთ BMG სტუდია აზრი. მადლობა რემის სტუმრობისთვის, ეს იყო რემი ურომაშვილი. უნდა აიგზავნოს დაბალი სტანდარტების ავტომობილების იმპორტი. ეს არის კიდევ სიტყვები, რომელიც პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის. მთავრობის ახალმა მეთაურმა ეკოლოგიაზე ზრუნვა პრიორიტეტად გამოაცხადა და დაანონსა ამ მიმართულებით გამგაცრდება საწვავის ხარისხის კონტროლი და მოთხოვნები ტექდათვალიერებაზე. არის თუ არა ავტომობილები გარემოს დაბინძურების წყარო? როგორია საწვავის ხარისხი ქვეყანაში და სად არის გამოსავალი? გუშინ ეკონომიკის მინისტრის პირველმა მოადგილემ ფაქტიურად დაადასტურა, რომ გადაწყვეტილება ახალი წლიდან საწვავის ხარისხის კონტროლთან დაკავშირებით მიღებულია და ევროსტანდარტების უმაღლესი ხარისხის საწვავი დაიშვება მხოლოდ საქართველოში. ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი მოგვიყვება, რას პასუხობს საავტომობილო ბიზნესი მთავრობას და რა რეკომენდაციები აქვს დარგის სპეციალისტებს. საქართველოს ავტომობილების ტექნიკურ ინსპექტირებას რამდენიმე ეტაპად განახორციელებს და ქვეყანაში არსებული ყველა მანქანა 2019 წლის ბოლოსთვის იქნება შემოწმებული. მსუბუქი ავტომობილებისთვის ტექნიკური შემოწმების გავლა 60 ლარი ეღირება. სატვირთო ავტომობილის მფლობელებს კი 100 ლარის გადახდა მოუწევთ. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის სტრატეგიული სამართალწარმოების მრჩეველი ლევან ალაფიშვილი გვიყვება, რომ ტექდათვალიერების ბიზნესი საქართველოში რთულ პირობებშიც კი არსებობდა და დღემდე 27 მათგანი მოვიდა. იურისტის თქმით, აღნიშნული ბიზნესი ახლა სერიოზული გამოწვევის წინაშე დგება. ფასი, აი ესე ნაჯახით დააწესეს 60 ლარი და 100 ლარი. რეგულირებადი არ არის სფერო და ფასები დაუწესეს ბიზნესს. ანუ ბიზნესმა მერო ტექნიკათვალიერება გამიწიოს, აი მას დაუწესეს ფასი. ამაზე ვერც ძვირად და ვერც ნაკლებად ვერ გაუწევ ლევანს მომსახურება. ეს არ არის რეგულირებადი. ადგა და დაუწესს, ეგ პირველი ანტიკონსტიტუციური. ალაფიშვილის თქმით, ეკონომიკის სამინისტრო კორუფციულ გარიგებებს დებს კონკრეტულ კომპანიებთან და უხეშად არღვევს კანონს, რომელიც დღემდე მოქმედებს საქართველოში. ორი კანონით, ერთი კანონით არა, ორი კანონით აკრედიტაციის უფლებამოსილება პროცესის, პროცედურების დაწყების და აკრედიტაციის გაცემის. აქვს მხოლოდ და მხოლოდ აკრედიტაციის ცენტრს და არა ეკონომიკის სამინისტროს. აკრედიტაციის ცენტრს აქვე მაგ ეგეც განსაზღვრული აქვს 4 წელი.
კანონით ანუ 4 წელია განსაზღვრული. ეკონომიკის სამინისტროს საერთოდ უფლება არ აქვს არაფერში, მაგრამ 10 წელი გამოაცხადა. იურისტის საქმის კურსთან საუბარში ამბობს, რომ მისი და ასოციაციის ერთადერთი მიზანია ზემოთხსენებული კორუფციული სქემა შესაბამისი ორგანოების შესწავლისა და გამოძიების საგანი გახდეს, რადგან ეკონომიკის სამინისტრო ჩაკეტილ სისტემას ქმნის, რომელშიც მისი ინტერესის წილი ძალიან მაღალია. კანონმა ეს გახლავთ საგზაო მოძრაობის შესახებ და ეს გახლავთ პროდუქტის უსაფრთხოების შესახებ კოდექსი. ანუ ორმა კანონმა ეს უფლებამოსილება მიანიჭა აკრედიტაციის ცენტრს და ეკონომიკის სამინისტროს ამის უფლება არ აქვს და ამის საპირისპიროდ ეკონომიკის სამინისტრო არათუ შერჩევას აცხადებს, არამედ ამისთვის ითხოვს თითოეულ ლოტზე 750.000 ლარი გადამიხადეთო. კომპანია დაჯი ტექდათვალიერების ბაზარზე 1999 წლიდან პოზიციონირებს. როგორც დაფუძნებელი გვიყვება, მისი ბიზნესი ყოველწლიურად ვითარდებოდა და ფართოვდებოდა. დავით კვანტიძის განმარტებით 2017 წელს გამოიცა დადგენილებები, რომლის მიხედვითაც საჭირო გახდა მის კომპანიას ეკონომიკის სამინისტროსთან გაეფორმებინა კონტრაქტი, რომელიც ბიზნესის გაფართოების მიმართულებით გარკვეულ ვალდებულებებს ითვალისწინებდა. ერთ-ერთი ასეთი ვალდებულება იყო ფინანსური გარანტიის წარდგენა, რომელიც ერთ ხაზზე 100.000 ლარს გულისხმობდა და კიდევ ერთი ვალდებულება, რომელიც დროის გარკვეულ მონაკვეთში აკრედიტაციის აღებას ავალდებულებდა კომპანიას. რა თქმა უნდა, პუნქტები ბევრია ამ ხელშეკრულებაში და ერთ-ერთი პუნქტი არის ფორს მაჟორი, რომელიც ფორს მაჟორიც დაგვიდგა დღესდღეობით. და ამ ფორს მაჟორის აღიარება ამ ეტაპზე არ უნდა ეკონომიკის სამინისტროს. გაგვიცხადეს ესეთი რაღაც, რომ ის 100.000 ლარიანი გარანტია, რომელიც ჰქონდა თითო ხაზზე წარდგენილი, შესაძლოა ჩამოგვაჭრან, მაგრამ არ ამგონია ამას თავისთავად არც ჩვენ დავრთავთ უფლებას და დნებას და ესეც რა თქმა უნდა სადაო თემაა, ალბათ სასამართლოში მოგვიწევს ამ საკითხის განხილვა. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ტექდათვალიერების ცენტრების მოწყობის ნებართვის გაცემის პროცედურები ორ ეტაპად დახვეს და მათ მიერ გაცემული დოკუმენტი, რომელიც 10 წლიან ვადას მოიცავს და რომელზეც ლევან ალაფიშვილი აპელირებს, მეორე ეტაპზე გამარჯვებულ კომპანიასთან დადებული ხელშეკრულება. ხოლო რაც შეეხება 10 წლიან პერიოდს, ის კონტრაქტის მოქმედების ვადაა და აკრედიტაციის შენარჩუნების ვალდებულების ხანგრძლივობას გულისხმობს და არა მისი მოქმედების ვადას. იმისათვის, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს პროცესი საქართველოს მოსახლეობისთვის და იმისთვის, რომ მომხდარიყო ესეთი რეგიონების დაფარვა, რომელიც არ დაიფარა, მაგალითად ესეთი არის გურია და სხვადასხვა ძალიან ბევრი სოფელი და ძალიან ბევრი რეგიონი, სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება მეორე ეტაპზე გამოცხადებინა ინტერესთა გამოხატვა და ის ხელშეკრულება, რასაც თქვენ ბრძანებთ, გახავთ ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული იქნა კომპანიასთან, რომელიც გახავთ გამარჯვებული ინტერესთა გამოხატვაში. რაც შეეხება შეპესე დაჯის საქმეს, ქეთევან სალუქვაძის განმარტება ასეთია. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე კომპანია ვერ შეძლებს რაიმე ვალდებულების, რომელიმე ნებისმიერი ვალდებულების დაკმაყოფილებას, რომელიც ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული, ეს უკვე ექვემდებარება სამართლებრივ იურიდიულ განხილვას და საკითხის შესაბამისად სამართლებრივ ჭრილში იქნება განხილული. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციამ საკითხში გასარკვევად და კანონდარღვევის აღსაკვეთად ივლისის დასაწყისში საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს საქართველოში, აგრეთვე კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარეს და სახალხო დამცველსაც მიმართა, რათა მათ უზრუნველყონ ტექდათვალიერების რეფორმის გამჭვირვალე და ინკლუზიური პროცესები. სხვადასხვა რუსული სააგენტოები, საინფორმაციო სააგენტოები ატირაჟირებენ ინფორმაციას, რომ როსპოტრებნაძორი რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე საქართველოდან შესული ალკოჰოლური სასმელების, ალკოჰოლური პროდუქციის ხარისხისა და უსაფრთხოების კონტროლს ატარებს. ეს საუბარია ამ უწყების განცხადებაში ნათქვამი, რომელიც როგორც გითხარით უკვე რამდენიმე საინფორმაციო სააგენტომაც გაავრცელა. პირველი 6 თვის განმავლობაში მიმდინარე წლისა მოვლენილია ალკოჰოლური პროდუქციის პარტია, რომელიც არ შეესაბამება სავალდებულო მოთხოვნებს, რაც დადგენილია მომხმარებელთა უფლებების დაცვის სფეროში ტექნიკური რეგლამენტით და რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობით ნათქვამია განცხადებაში. როსპოტრებნაძორში ასევე აღნიშნავენ, რომ ის პროდუქცია, რომელიც მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდა, საერთო ჯამში 16,000 ლიტრის მოცულობისაა და ის რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე არ დაუშვეს. ეს არ იყო შესავალი იმ თემისთვის, რისთვისაც შევიკრიბეთ საიმისოდ, რომ ვიმსჯელოთ და ვისაუბროთ ელენე კვანჭილაშვილთან ერთად, მაგრამ ელენემ უკვე დაადასტურა, რომ ცხადია ამაქვს ანალიტიკას დღევანდელი ეთერები
ვერასდება. საუბარია 15 საათზე და საღამოს 11-ს რომ მოკლედ 15 წუთი. ელენე, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დღეს ამბავია, ნამდვილად ამბავია, მით უმეტეს რომ ესე ვთქვათ პერიოდულად ხო, პერიოდულად ესე ვთქვათ თავს იჩენს ეს და კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას. ესეთი არაფერია თითქოს ქვეშ სამყანს ძლიდეს რა. იცის მიხვდა რამდენი ათაინა. კვირის ბოლო ელენე პარასკევს ეპატიება. 30,000 ბოთლია დაახლოებით მარტივად რომ დავთვალოთ. ხო. გაჩნია კომპანიებს როგორ გადანაწილდა ეს თუ ერთ კომპანიაზე ან სამზე ან 4-ზე მოდის უმძიმესი დარტყმა და ეხლა მთელ ინდუსტრიაზე მოკლედ მაგას დავთვლით კარგად. ხო, ამას დავთვლით კარგად და აქ მთავარი მაინც ის არის რომ კიდევ ერთხელ კარგად გამოჩნდეს რამდენად არასანდოა ეს ბაზარი და ისე დაემთხვა გუშინ დავწერე ზუსტად სოციალურ ქსელში საგარეო ვაჭრობის მონაცემები რომ იყო რომ ევროკავშირთან ვაჭრობის ტემპი არის გაზრდილი და ვამბობდი რომ ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი ესე ვთქვათ აქცენტი თქო და მოდი იმას რაც დაგვიგეგმავს შეგვისრულებია დღეს დილიდან მივყვებით და შენ კი მთელი კვირის განმავლობაში ამზადებდი. რა აქცენტირება ელენა? ესე იგი, ცხადია რომ ვაგრძელებთ იმ ხას, ესე ვთქვათ, მცირე მთავრობის კონცეფცია, ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა, მის ძირითადი პოსტულატები, რაც გვესმის ამ ჯერ კიდევ ახალი მთავრობისგან, ახალი, იმიტომ რომ ჯერ კონკრეტული ნაბიჯები ამ მთავრობის გადადგმული არ გვინახავს. შესაბამისად, ჩვენც ვეხმაურებით და ვეხმაურებით შემდეგნაირად, შენც არაერთხელ და ესე ვთქვათ, დაანონსე რომ საჯარო ფინანსებს ჩვენ მივაქცევთ და მათ გამკარგვას და რაც მთავარი ეფექტიანობას მივაქცევთ ძალიან სერიოზულ ყურადღებას, ჩვენ ეს დავიწყეთ. საკმაო ხანი ველოდეთ იმ ინფორმაციას, რომელიც მივიღეთ მაჟორიტარი დეპუტატების ბიუროებიდან და გვაინტერესებს 4 მილიონი ლარი, რომელიც არის გამოყოფილი, ესე ვთქვათ, ამ ხალხისთვის. აქცენტს ვაკეთებთ არა იმაზე, ეს 4 მილიონი ბევრია, ცოტა უნდა კონდეთ ამ ხალხს თუ არ უნდა კონდეთ. ვიღებთ მოცემულობას, რომ 4 მილიონი აქვთ, რა შედეგი დადეს. არის თუ არა ეს შედეგები? ზუსტად, არის თუ არა ეს შედეგები, ესე ვთქვათ, ამ თანხის შესაბამისი და ვისთან მიდის ეს შედეგები? მიდის თუ არა მათთან, ვიზეც უნდა გადანაწილდეს საბოლოო ჯამში დოვლათი. ეს იქნება ჩვენი აქცენტი. ელენე გოგბერაშვილმა ძალიან მოთმინებით ესე ვთქვათ, იმუშავა ამ თემაზე და დღეს ყველაფერს ამას თავს მოვუყრით. ელენე ჩვენთან იქნება სტუდიაში და მე უკვე სიუჟეტიც მომზადებული გვაქვს, სადაც ყველას შეზღარგულებაშია და ყველა მზად არის. მადლობა ელენე, მიხარია ჩვენი ერთად ყოფნა პარასკევობით და ის საინტერესო თემები და ექსკლუზივები, რომელსაც ანალიტიკას ავტორი აანონსებს. ანასთან ერთად ცემორეულნი გემშვიდობებით ორშაბათს დილამდე ისე ხარობენ ჩვენი მეგობარი სტუდიის ოპერატორები, რომ მეც უერთდები იმ ყიჟინას, რაც საქმიანი დილის ორშაბათამდე პაუზას ხო, ორშაბათს პაუზას ეძღვნება, თუ არ ჩავთვლით საეთეროს, რომელიც არაფრით არ გვიშვებს და ეხლაც კი, ასე ვთქვათ, გვიყიჟინებს ზემოდან, რომ დარჩით აწაქვიდეთ, არ მიგვატოვოთ. ორშაბათს დილის 8 საათზე 8:05 წუთი დააკლდება, მომართეთ ყველაფერი. სოციალში დილის 7 საათიდან იწყება საქმის კურსის გამოშვება და მანამდე ქალების ნარატივია. და ქალების ნარატივი ახლაც იქნება, სულ რამდენიმე წუთში კვანცალაბიძე შემოგიერთდებათ საკმაოდ საინტერესო სტუმრებით. დანარჩენზე უკვე მოგახსენებთ. დროებით და ორშაბათამდე.